ადამიანი, ეპოქა, მოვლენა, კანონი. ჩვენი გენეტიკური კოდი სამართლიანობას ეძებს, როცა ირგვლივ უსამართლობაა. დისკუსია, რომელსაც დასასრული არ აქვს. როგორები ვართ ჩვენ დღეს ისტორიის წინაშე? ვართ თუ არა კანონმორჩილი საზოგადოება, რას გვასწავლის განვლილი ისტორია და რისთვის უნდა ვიყოთ მზად, როცა კანონი ხან სამართლიანია, ხან უსამართლო. საბოლოოდ რას ვირჩევთ? ადამიანის მიერ დაწერილ კანონს თუ დროის სამართალს? გადაცემა დროის სამართალი. ყოველ კვირას 19 საათზე. დაიწყე აზროვნება დღეს. გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო, სოლიდარობის სტუდიის ეთერშია გადაცემა დროის სამართალი, რომელსაც მე თენგო ომანიძე გაუძღვები. დღევანდელ ეთერში ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერი კახა კუკავა. მოგესალმებით კახა, დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. დღევანდელი გადაცემა განსაკუთრებით საინტერესო იქნება იმ ადამიანებისთვის, ვისთვისაც აქტუალურია სასესხო ურთიერთობები, უზრუნველყოფილი სესხით, ასე ვთქვათ, სასესხო ურთიერთობები, იპოთეკური სესხები, რასაც შეიძლება სერიოზული პრობლემები მოყვეს ხოლმე ოჯახებისთვის, თუ კი ვალდებულება იქნება დარღვეული. გულისხმობ იძულებით აღსრულებას, გამოსახლებას, რაც ერთ-ერთი ვიტყოდი ყველაზე უფრო მასშტაბური პრობლემაა ჩვენი მოქალაქეებისთვის, თუმცა ამავდროულად ყველაზე ნაკლები ყურადღება ამ თემაზე არის ხოლმე როგორც წესი დათმობილი, როგორც მედიის მხრიდან, ისე პოლიტიკოსების მხრიდან. ამ მხრივ უნდა ვთქვათ, რომ პარტია თავისუფალი საქართველო ალბათ არის ის იშვიათი გამონაკლისი ქართულ პოლიტიკაში, რომელიც წლებია ამ თემაზე მუშაობს. თქვენ პარტიის ოფისში მუდმივად არის გახსნილი საკონსულტაციო, ასე ვთქვათ, აპარატი, იურისტების ჯგუფი, თქვენ ხელმძღვანელობით, რომლებიც სხვა შორის არა მხოლოდ საარჩევნო პერიოდში, ხო, ისედაც არასაარჩევნო პერიოდშიც მუდმივად უწევს კონსულტაციას ამ პრობლემით დაზარალებულ მოქალაქეებს. გულისხმობთ ბანკებისა და სამევახშეო საქმიანობით დაზარალებულ მოქალაქეებს. გადაცემის პირველი ნახევარი მინდა რომ დავუთმოთ ამ თემაზე საუბარს, ხოლო მეორე ნახევარში მინდა რომ შევეხოთ ასევე არანაკლებ მნიშვნელოვან პრობლემას, რაც ბოლო პერიოდში კიდევ უფრო აქტუალური გახდა. მიგრანტების პრობლემა, იმიგრაციის პრობლემა და რა კანონმდებლობა არსებობს ამ მხრივ საქართველოში და როგორია პრაქტიკა. თუმცა პირველ რიგში დავიწყოთ, მოდით სწორედ აი ამ სასესხო ურთიერთობებით. რამდენადაც მაყურებელსაც ახსოვს ერთია როგორია კანონმდებლობა, მაგრამ პრაქტიკა ხანდახან აი ამ კანონმდებლობიდან არის ხოლმე გადახვეული. გულისხმობ რას, რომ აი მაგალითად წინა ადმინისტრაციის პირობებში, მთავრობის წინა ადმინისტრაციის პირობებში ჩვენ გვახსოვს, რომ კანონმდებლობა არ შეცვლილა ამ მხრივ, ეს ბარბაროსული მეთოდი, რაც დაკავშირებული არის მოვალების გამოსახლებასთან გადაუხდელი ვალების გამო, კვლავაც ჩვენს კანონში წერია, თუმცა აი წინა ადმინისტრაციის პირობებში ამ მხრივ იყო განსხვავება, რომ მორატორიუმი იყო გამოცხადებული გამოსახლების უშუალოდ პროცედურაზე და ეს პროცედურები არ ტარდებოდა. დღეს თუ არის შეცვლილი ამ მხრივ პრაქტიკაში რამე და დღეს თუ ტარდება ვალის გამო ადამიანების საკუთარი ოჯახებიდან გამოსახლების პროცედურა. დიდი მადლობა ეთერში მოწვევისთვის და მართლაც ერთ-ერთი ცენტრალური თემა არის, რომელიც 100,000-ობით ადამიანს ეხება. პრაქტიკაში გეტყვით როგორც იყო ეს ზოგადად ეს კანონმდებლობა გამარტივებული, ან როცა შეუძლია ბანკს და მევახშეს და მიკროსაფინანსო ორგანიზაციას რომ გამოასახლოს ადამიანი თავისი ბინიდან გამარტივებული წესით, ეს შემოიღო წინა ხელისუფლებამ, ანუ სააკაშვილის დროს იქნა ეს პარლამენტის მიერ დამტკიცებული. მანამდეც რა თქმა უნდა თეორიულად ეხლა ნებისმიერ იურისდიქციაში არის ეს რომ მოვალის შეგიძლია ბოლო-ბოლო სახლი წართო, თუმცა შევარდნადის დროს, ეს იმდენად იშვიათი შემთხვევა იყო და იმდენად რთული იყო, რომ პრაქტიკულად ეს პრაქტიკაში ვერ ხორციელდებოდა. სააკაშვილის დროს იქნა მიღებული ეს კანონმდებლობა და ქართულმა ოცნებამ სრულით, ასე ვთქვათ, მისცა ამას ინდუსტრიული და კონვეიერული ხასიათი. თქვენ თუ გახსოვთ 2013 წელს ერთ-ერთმა დეპუტატმა ფოფხაძემ შეიტანა ინიციატივა, რომ მორატორიუმი გამოცხადებულიყო ოფიციალურად ამ პროცესზე და მაშინ ეტყობა რაღაც ისე მოხდა ეს ახალი ფორმაციის ქართული ოცნება იყო და ვერ მოასწრეს დეპუტატებისთვის ეთყობა შესაბამის დირექტივის გაგზავნა და პარლამენტმა პირველი მოსმენით დაამტკიცა კანონი გამოსახლებაზე მორატორიუმის შესახებ. არ ვიცი რამდენად გახსოვთ მე ეს, მაშინ ჯერ კიდევ პარლამენტი ქუთაისში იკრიბებოდა, გაცოფებული ივანიშვილი ჩავარდა ქუთაისში, პრემიერ-მინისტრი იყო მაშინ და უთხრა ვარ გაგიჟდით თქვენ. და უკვე პირველი მოსმენით მიღებული კანონი პარლამენტს მეორე მოსმენით ჩააგდებინეს. ამის შემდეგ უკვე ჩვენც არაერთხელ ერთად ყოფილვართ გამოსახლებებმა მიიღო უფრო და უფრო მასშტაბური ხასიათი, რატო?
აქ მთავრობის რეგულაციები ბაზარს კარნახობს დირექტივას. როდესაც ბაზარმა ნახა, რომ გამოსახლება ეს ხორციელდება ამ მთავრობის პირობებში ეფექტურად და სწრაფად, შესაბამისად გაიზარდა იპოთეკური სესხების რაოდენობა იმ კონტინგენტზე, რომელიც წინასწარ 90%-იანი ალბათობით იყო ვალაუვალი და ეხლა ბანკმა თუ იცის რომ კი ის კაცი რომ ფულს ვერ გადაიხდის იმას მთავრობა გამომასახლებიდებს ადვილად, შესაბამისად სესხების რაოდენობა ამ სეგმენტში გაიზარდა. მოდი აი აქ დავაზუსტებთ. თქვენ ამბობთ რომ სწრაფად და ადვილად არისო ეს შესაძლებელი, თუმცა თუ არსები 2014 წელი იყო, როდესაც პირიქით ამ ხელისუფლებამ მიიღო საპოლიციო გამოსახლებების აკრძალვის შესახებ კანონი. თუ სწორად მახსოვს სააკაშვილის დროს ეს ხორციელდებოდა პირდაპირ სასამართლოს გარეშე, თუ ხარი ადასტურებდა რომ ჩემს ამონაწერს პირდაპირ პოლიცია მიადგებოდა ადამიანს ასახლებდა. ეს შეიცვალა როგორც მახსოვს და დღეს არის სასამართლო ამისათვის. საპოლიციო გამოსახლებები შეიცვალა კი ბატონო, თუმცა დარჩა სასამართლო გადაწყვეტილებები და სასამართლო გადაწყვეტილებები 100-დან 100% შემთხვევაში გამოდის ყოველთვის კრედიტორის სასარგებლოდ და რაც თორია საახსრულებო პოლიციის სამსახურები ახორციელებდნენ ამას ეფექტურად. უკვე როდესაც ამან მიიღო მასშტაბური ხასიათი, მას შემდეგ ჩავერთეთ ჩვენ და ძალიან ბევრი გამოსახლების შეჩერება მოვახერხეთ ალბათ რა ვიცი საერთო ჯამში 100-მდე ოჯახი ყავს გადარჩენილი რატო? რაღაც პერიოდამდე აღსრულების სამსახური შედარებით ნეიტრალური იყო, თუ ასე ვთქვათ, თავს არ იკლავდა ჩვენს წინააღმდეგ ბრძოლით და როცა ჩვენ მივდიოდით ხან 20 კაცი, ხან 50, ხან 200-იც მისულვართ ხოლმე, აღსრულების სამსახური ასე ვთქვათ, ერიდებოდა მოსახლეობასთან კონფლიქტს. და ამ გზით ძალიან ბევრი ოჯახი ჩვენ გადავარჩინეთ, თუმცა შემდგომ შეწყობა ქართული ოცნების ლიდერებმა ჩათვალეს, რომ ამით ესე იგი რაღაცა ოპოზიცია კულებს იწერდა თუ რას ქვია და გაიცა განკარგულება. ეს ხდება სადღაც რა ვიცი 2018-19 წლებში დაახლოებით ამ შუალედში და შეიქმნა სპეციალური პრაქტიკულად თავისი სპეცნაზი შეუქმნეს აღსრულების პოლიციას და დაიწყეს უკვე პირდაპირ ჩვენი დარბევები და ერთ-ერთია ეს რასაც შენახსენე ხა ერთ-ერთი ყველაზე მძიმე შეტაკება რომელიც მოგვივიდა საახსრულებო პოლიციასთან ეს იყო სწორედ 24 წლის იანვარში კეკელიძის ქუჩაზე ეს იყო საპარლამენტო არჩევნების წელიწადი გახმაურდა გაშუქდა ეს მოვლენა რის შემდეგაც მაშინ პრემიერი იყო ღარიბაშვილი და ეხლა მორატორიუმსაც ვერ დავარქმევთ ამას მაგრამ უფრო ალბათ ასეთნაირად იყო რომ მოდი აღსრულებები შევაჩეროთ იყო ეს აღსრულებები შეჩერებული საპარლამენტო არჩევნების დროსაც და ჩაიარა მერე ადგილობრივმა არჩევნებმაც და უკვე ადგილობრივი არჩევნების აი დამთავრებიდან მეორე დღეს კობახიძემ გასცა განკარგულება რომ მიდით გამოასახლეთ უყველა დაუნდობლად დაუნდობლად რას ნიშნავს ესე იგი რომ ნებისმიერი წინააღმდეგობის გაწევის შემთხვევაში მოდის ეხლა მაგალითად მარნეულში რო გქონდა ბოლო გამოსახლება ჩამოსული იყო სპეცნაზი 2-3 კაცი იყო გამოსახლებელი სულ ცოლი ქმარი და შვილი ჩამოსული იყო 70 ესე იგი კაცი კბილებამდე შეერაღებული და ნებისმიერი წინააღმდეგობის გაწევის შემთხვევაში ესე იგი პირდაპირ 5,000 ლარიანი ჯარიმა და ადმინისტრაციული პატიმრობა. ამათ გზნობენ რა თქმა უნდა მევახშეებით. ეხლა ჩვენ მქონია თენგო მე მგონი ერთადაც ყოფილი ვართ ეგეთ გამოსახლებებზე რომ როდესაც მევახშეები გზნობდნენ რომ მათ აღსრულების სამსახურიდან ასეთი უპირობო ხარდაჭერა არ ქონდათ ძალიან ბევრი მევახშე ჩვენ წამოგვიყვანია რეალურობაზე ხო? ან ჩვენ არადროს არ ვამბობთ ზოგიერთ გონია ეხლა რომ ჩვენ ვამბობთ რომ არ გადაიხადოთ თვალი არ ჩვენ ვამბობთ რომ თუ ვალი არის $30,000 რაღაცა ზომიერი ქრისტიანული პროცენტი დაემატოს იმას რაც არის 1000 2000 3000 $5,000 და აი ასეთნაირად ვარიგებდით ხოლმე ხალხს რომ 30 აღებული გაქვს 35 გადაიხადე შენც ასე ვთქვათ ყოფილი ხარ და შენც მაგრამ როდესაც ეხლა ხედავენ აი ამ საახსრულებო პოლიციას კბილებამდე შეერაღებულს და კობახიძის მთავრობის 100%-იან ხარდაჭერას წუხარო ის კადრები არ გავიდა ეთერში რაც მარნეულში ხდებოდა აი როგორ კიოდა და წიოდა მევახშე რომ არ მინდა მე თქვენი ფული საერთოდ მე ეს ბინა მინდა რომ მან იცოდა რომ საბოლოო ჯამში მოხდებოდა ის რაც მე მართლაც მოხდა რომ სამარცხვინოდ უნდა გენახათ ეს ჯემალა ზურაშვილი ეს აღმასრულებელი პორტიესავით რომ ემსახურებოდა ამ მევახშეს მოსული იყო თავისი იმითი რა ქვია ჩანთებით ეს მევახშე და თავიდან დააწყო ჭიშკართან ну, როდესაც მე უკვე ასე ვთქვათ ეს წივილ-კივილის შემდეგ ჩვენ გამოყარეს გარეთიდან მორიგება გამოირიცხა, აი ამ ჯემალა ზურაშვილს ასე დაავალა, წადიოდა ჩანთა მოიტანიოდა, საკუთარ თვალებს არ უჯერებდი, არ ვიცი, წოდებებიც ხო აქვს, ოფიცრებად ითვლებიან თუ რა ითვლებს, საჯარო მოხელეები ხო არიან? აი პორტიესავით ემსახურებოდა მევახშეს და ეს ხდება ეხა არეგონოს მოდი მაყურებელს ეს ვთქვათ, ეს არა რაღაც წარსულში მომხდარი ამბავი ხო, სულ რამდენიმე დღის ამბავი. ერთი კვირის ამბავი ეხა ჩვენს აი თქვენ თქვით რომ ცოლი ქმარი და შვილი იყო გამოსასახლებელი. ანუ მთლიანი ოჯახი. ამ ხრივ არის საინტერესო ჩვენი მაყურებლისთვის. არ არსებობს ამ კუთხით რაიმე შეღავათი, ანუ სახელმწიფო კანონი ერთნაირად უყურებს, რომ დაუშვათ მოვალე, რომელიც არის შეიძლება
ყველა ვარიანტი ტრაგედია ადამიანს საკუთარი სახლი დანაგდეთ, მაგრამ აქაც არის ხო, ახლა შეიძლება შრომის უნარიანი, ახალგაზრდა, ჯანსაღონით ახსავსე ადამიანი და ამ მხრივ შეიძლება არსებობდეს კიდევ ეს არგუმენტი, რომ ვალიგა გადაიხადე, მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც ეს პრობლემა ექმნებათ ოჯახებს, სადაც ცხოვრობს მაგალითად მოხუცი, რომელსაც ავადმყოფია და ავადებულია რაიმე, ასე ვთქვათ, სჭირდება მისთვის გასაგებია, რომ კიდევ უფრო მძიმეა ეს სურათი. ამ პირიქით არიან მცირეწლოვანი ბავშვები ოჯახში. კანონი არ ანსხვავებს ამ მხრივ ვინ არის მოვალე და ვისი გამოსახლება უწევს ამ შემთხვევაში პოლიციას. არანაირი განსხვავება არ არის და ეს არის ხანდახან ვფიქრობ, რომ რაღაც ეროვნული გამოთაყვანება გვჭირს ჩვენ, იმიტომ რომ იცი შენ რომ ეხა ბოლო წლების მანძილზე მიღებული იქნა ბავშვთა უფლებების კოდექსი და ესე იგი ვითომ ბავშვების უფლებებს იცავენ. ერთხელ მე მიჩივლეს და ტელეკომპანია იმედმა დამაჯარიმა ჟურნალისტმა შემეკითხა რომ მაშინ ჩემი შვილი ნიკოლოზი იყო ალბათ 12-13 წლის და თუ უჯავრდებიო ბავშვსო თუ ცემო ხანდახან და თქვი რომ ახლა ზოგადად არ უცემ რატომ უნდა ვცემო ჩემი შვილი, მაგრამ ახლა თუ ცუდად მოიქცევა აიუზდელებს ხო შეიძლება ლამის გამოსამართლეს, ესე იგი რომ თურმე ეს ყოფილა ძალადობა ჩემ შვილზე, ესე იგი ჩემი შვილი ჩემგან დაიცვეს. პირველს უკვე უყვარს. ხო, იმიტომ რომ ესე იგი ბავშვთა უფლებების ეს ლიბერალების ნარატივი კანონად აქცია ქართული ოცნების ხელისუფლებამ და ამ დროს როდესაც ბავშვს ასახლებენ, აი გორის გამოსახლება თუ გაქვთ ნანახი, როგორ ტირის, ნიკოლოზი ერქვა იმასაც, პატარა ნიკოლოზი, 8 წლის ბავშვი. როგორ ტირის და წივის და აი როგორ პირდაპირ ესე იგი ძალადობენ მასზე საახსრუო პოლიციის თანამშრომლობები, ეს ზურაშვილი იქნება თუ რა ვიცი ვინც არიან გვარებს რა მნიშვნელობა აქვს კიდე და როგორ მე არ მესმის, ესე იგი ბავშვს დედა თუ ცემს ამასთან ბებია დაიჭირეს კიდე სადღაც ქუთაისში მე მგონი, ესე იგი რომ ყურს თუ აუწევს ბავშვს რომ რატო არ ისწავლე მათემატიკა, ეს არის ძალადობა და ამაზე მთელი სახელმწიფო ინსტიტუტები და პოლიცია და უშიშროება და სახალხო დამცველი მობილიზებული არიან და როდესაც იმავე ბავშვს სახლიდან აგდებენ და ქუჩაში ტოვებენ, არ გეგონოთ რომ რაიმე თავშესაფარი არსებობს. ქუჩაში აგდებენ ღია ცის ქვეშ, ეს ამაზე გვეუბნება ქართული ოცნება, რომ ახლა ეს კანონია და ჩვენ აბა საკუთრების უფლებას ხო ვერ დავარღვევთ. ეს არის საშინელი ფარისევლობა. და ეს იგივე შემიძლია გავიმეორო მოხუცებზეც და იგივე შემიძლია გითხრათ რომ არც შემოპირების შემთხვევაში არანაირი მეცაც გეტყვი ადამიანები კი არა თენგო მივესალმები რომ ხა არის ძალიან ბევრი ცხოველთა დაცვის ორგანიზაციები და თბილისში არსებობს რამოდენიმე ცხოველთა თავშესაფარი როგორც მუნიციპალური ისე ელიზბარაშვილის კერძო პროექტი არის კიდე და ბევრი კიდე წვრილი ასე ვთქვათ სხვადასხვა ჯგუფები არის რომლებიც ცხოველთა თავშესაფრებს იმაშვებიან რა ქვია აწყობენ მე არა ვარ თვითონ ამ პრობლემაში ჩართული მაგრამ ნუ რა პატივისცემის გარდა არაფერს არ უწევს რომ ჩვენი საერთო მეგობრებიც არიან რომლებიც კუნუტებს რომ ხედავენ ქუჩაში რომ კუნუტმა ქუჩაში არ უნდა გაათიოს მიყავთ სახლში და ნუ რა ვიცი 21 საუკუნეში ცხოვრობთ ჩვენ და სრული პასუხისმგებლობით შემიძლია გითხრათ რომ ყველა ოჯახი რომელიც გამოასახლეს აღმასრულებლებმა დაყარეს ქუჩაში ამ ხრივ საინტერესო არის ანუ ბიუჯეტში როგორც მუნიციპალურ ბიუჯეტში ისე ცენტრალურ ბიუჯეტის ნაწილშიც რამდენადაც მახსოვს თუმცა აი მუნიციპალიტეტების შემთხვევაში ზუსტად მახსოვს რომ არის იქ ბიუჯეტის თავში რაღაც კონკრეტული თანხები გაწერილი მაგ მიზნით უსახლკარობის მიზნით ეს არ არის დიდი თანხები და იგივე ეს წლევანდელის მაგალითი არ შემიძლია მოიყვანო თუმცა აი 2-3 წლის წინადელი ბიუჯეტის მაგალითი შემიძლია ვთქვა რომ ცხოველთა უფლებებთან დაკავშირებით პარალელზე გამახსენდა რომ უპატრონო ცხოველების პრობლემაზე ზრუნვისთვის ბევრად მეტია გამოყოფილი ჩვენი ბიუჯეტი მუნიციპალური ბიუჯეტი იყო ყოველ შემთხვევაში ვიდრე ამ უსახლკარობის ნაწილში ადამიანების უსახლკარობის ნაწილში მაგრამ რაღაც თანხები არის ამ ხრივ გამოყოფილი და აბა რაში იხარჯება ეს თანხა რა არის ამ შემთხვევაში სახელმწიფოს მონაწილეობა სრულად იხსნის ის პასუხისმგებლობას სრულად იხსნის რაც შეეხება ცხოველთა უფლებებს მინდა გითხრათ რომ ჩემი გადასახედიდან კიდევ ერთხელ გეუბნებით ცხოველთა მოლაპატრონობას ძალიან დიდ პატივს ვცემ მაგრამ როცა მუნიციპალურ ბიუჯეტში ძაღლების და კატების თავშესაფარზე მეტია გამოყოფილი ვიდრე ადამიანებზე ჩემთვის ეს არ არის ცხოველთა უფლებების დაცვა ეს არის პაკაზუხა უბრალოდ რომ აი ვითომ რაკეტილი მერი ვყავს თუ მინისტრი ვყავს რომ კატებზე ზრუნავენ და ამ დროს ადამიანებს ქუჩაში ყრიან რაც შეეხება ადამიანებისთვის გამოყოფილი ეს თანხები არის სრული კორუფციული და რატო პირველად ეს მუხლი საერთოდ ქალაქის ბიუჯეტში გაჩნდა ჩემი ინიციატივით 2014 წელს ეს იყო ბოლო წელი, როდესაც ჩვენ ვიყავით ქალაქის საკრებულოში და იქ მოხდა ესეთი გარდამავალი პერიოდი თუ გახსოვს შენ, რომ ქალაქის 50 კაციან საკრებულოში იყო 24 კოცი, 24 ნაცი, უბრალოდ ყველა ნაცი იყო უბრალოდ 24 ნაცი გახდა კოცი და ორი კაცი ვიყავით, მე და მამუკა კაციტაძე და ჩვენს ორ ხმას დაედო ოქროს ფასი და მაშინ წავუყედით მერიას ჩვენ ასე ვთქვათ წინა პირობები, რომ უნდა ჩაედო ბიუჯეტში ჩვენი მოთხოვნა წინამდელ შემთხვევაში ბიუჯეტს ვერ იღებდნენ. და ჩვენი მოთხოვნით ჩაიდო ეს პირველი 3 მილიონი ლარი სოციალური სახლისთვის. ოღონდ მე როგორ მქონდა ეს წარმოდგენილი
რომ თბილისში არის უამრავი მიტოვებული, ასე ვთქვათ, შენობა, სადაც ისედაც შედიან ხოლმე, იცით თქვენ რომ ხდება შეჭრა, სოციალურად დაუცველების თუ დევნილების თუ ასე შემდეგ, მე ვამბობდი რომ ეს 3 მილიონი ლარი იქნება საკმარისი იმისთვის, რომ რამოდენიმე შენობა მოახდინოთ საცხოვრებლად ადაპტაციისთვის. კი არა, ავაშენოთ ეს. არამედ ამ 3 მილიონი ლარით რაღაც შეიძლება 10-15 შენობაში შეგვეძლო გაგვიყვანა ჩვენ გაზი, დენი, ჩაგვესვა შუშები, მოკლედ საცხოვრებლად გადატიხრა მომხდარიყო და ეს რეალურად იქნებოდა ყოველწლიურად შეგვეძლებოდა რამოდენიმე 1000 ოჯახის, ну ყოველ შემთხვევაში 1000 ოჯახზე მეტის, ასე ვთქვათ, დაბინავება. ეხლა როგორ არის? ეხლა არის სრული კორუფციული ბიუჯეტი, როდესაც აშენებენ ახალ სახლებს, შენებლობაში დებენ. რაც ნიშნავს იმას, რომ თუ დაუშვათ, ჩემ შემთხვევაში მე ვარაუდობდი, რომ ერთ ოჯახზე 500-დან 1000 ლარამდე საკმარისი იქნებოდა, რომ მისთვის არსებული შენობის ადაპტაცია მოგვეხდინა. ეხლა ჯდება თითო ოჯახისთვის ასეთი, ასე ვთქვათ, ფართის შენებლობა 50-60,000 დოლარი. ბევრად ნაკლებია რა თქმა უნდა. შეუდარებლად ეხლა თენგო ეს არის კორუფცია, რომ ქალაქში სადაც უკვე 20,000 განცხადება, როდესაც და 20,000 განცხადებას მერიაში შესული არის უსახკაროების, რომლებიც ბინას ითხოვენ და ყოველ წელს 16 ოჯახს რო გადაცემენ ბინას და ის რა ქვია ტელევიზიები იღებენ, ეხლა ეს ხო დაცინოა ამ ხალხის. და რიგია, ვინმე სიმართლე გითხრა. კი, არის რაღაც ადრე შვეიცარიელებმა დააფინანსეს პირველი 20 ოჯახი და ეს ხო დაცინოა ადამიანის, რომ 20,000 კაცი როა და წელიწადში 16 ოჯახს რო აკმაყოფილებენ და შენი რიგი გიწევს 2094 წელს შეიძლება მიიღო ეს ბინა თუ რა თქმა უნდა. ეს არის დაცინვა და ამ დროს არის უამრავი შენობა, როგორც თბილისში, ისე დედაქალაქის ფარგლებს მიყვება და ეს ზოგადად დასავლური პრაქტიკაც არის. ეხლა აი ხშირად გვეუბნებიან ჩვენ, რომ აი დასავლეთის ქვეყნებში ხო ხდება გამოსახლება. კი, ხდება ნამდვილად გამოსახლებები, ყველგან ხდება ეს მხოლოდ ის ქვეყნებში, სადაც არის სოციალური თავშესაფარი. დასავლეთში თავის მოქალაქეს კი არა, იცი, შენ რომ საქართველოსთან რო ჩადის მიგრანტი, იმას ვერ ასახავს. იმიგრანტს ვერაფერს ვერ უშვებიან, სანამ არ მიიყვანენ და არ გამოუყოფენ ბინას და თან რაღაცა სტანდარტები არის დაყენებული, რომ სულადობრივად უნდა იყოს და ჩვენც ამას ვამბობთ, რომ საქართველოში აუცილებელი არის ამის გაკეთება, იმიტომ რომ 21 საუკუნეში, როდესაც ჩვენ ადამიანს ქუჩაში აგდებ, გარდა იმისა, რომ ეს საშინელი მორალური ცოდვაა, ელემენტარულად არის სახელმწიფოებრივი თვალსაზრისითაც კონტრპროდუქტიული, იმიტომ რომ იმ ადამიანს შენ ან კრიმინალისკენ უბიძგებ, ან ევროპისკენ. წადი, იმიტომ რომ საქართველოში მას უკვე რესოციალიზაციის შანსი არანაირი არ რჩება და აღსრულების ბიურო გვიმალავს ჩვენ ამ მონაცემებს ზუსტად რამდენ ადამიანზე არის საუბარი, მაგრამ ეს იზომება ათასებით და ეს არ არის არც ერთეული და არც ათეულობით შეხვედრა. საინტერესო იქნება უშუალოდ აი სამართლებრივ საკითხში ალბათ ყველაზე საინტერესო რაც არის ჩვენი მაყურებლებისთვის რა დროს დგება პრობლემა, ანუ როდის არის ადამიანი, როდის შეუძლია ადამიანს ჩათვალოს, რომ მას უკვე ემუქრება ამგვარი პრობლემა და რა არის მერე აი ამ პრობლემის მოგვარების გზები. მაგალითად, აი მარნეულის გამოსახლებაზე საუბრის დროს თქვენ თქვით, რომ მე ვახშე ამბობს ესეთ რამეს, რომ მე არ მინდა ფული, მე არ ავიღე ფულს, მინდა დავიტოვო უძრავი ქონება. ეს რას ნიშნავს, რომ ჩვენი კანონმდებლობით არ არის დადგენილი რაღაც ზღვარი დაფარვის შემთხვევაშიც მოვალეს აქვს იმის შესაძლებლობა, რომ მოიშოროს ეს პრობლემა. ანუ მე ვახშეს რა ფასად თუ კი დაარღვიეთ ხელშეკრულება, რა ფასსაც უნდა იმ ფასს მოგთხოვ შემდეგ საკუთარი ბინის დაბრუნებაში. ძალიან ბევრი საკანონმდებლო ლაფსუსი არის და საკანონმდებლო ლაფსუსი, როგორც შეთქვი, არის კიდე გამყარებული ძალიან არასწორი სასამართლო. აი, უბრალოდ რომ ჩამოვყალიბო. მაგალითად გეტყვი. მაგალითად ავიღე ვალი 10,000 დოლარი და ჩემი ქონება არის 100,000 დოლარიანი ბინა თამაში ჩადებული. მე ვახშეს აქ უფლება, რომ შემდეგ 10,000 დოლარი სანაცვლოდ მომთხოვს 200,000 დოლარი. მეტის უფლებაც აქვს. არა მარტო ამისი უფლება აქვს, არამედ აი ხა სექტემბერში ბოლო დღეს შევაჩერეთ ჩვენ აუქციონი. ვერაზე იყიდებოდა ბინა, ჩვენთან აუქციონები ტარდება, არ არის მიბმული ეს აუქციონები თქვენს თანხაზე მარტო. უბრალოდ პირველი აუქციონი არის მიბმული, მაგრამ ეს არის ნომინალური, რომელიც გამოდის ღირებულების 75%-ში. მეორე აუქციონი, რომელიც ეგრევე ტარდება, ანუ ეხა ესეც ახალი წესია, წელს შემოიღო აღსრულების ბიურომ, რომ ადრე რაღაცა შუალედები იყო, ეხა ანუ პირდაპირ ებმის რა, ნომინალურად თქვია მეორე აუქციონი, ანუ ერთი კვირის შემდეგ იგივე ელექტრონული აუქციონი გრძელდება და ითვლება მეორე აუქციონად და მესამე კვირას იყიდება 5%-ში. ანუ ჩვენი კონკრეტული შემთხვევა რომ თქვა, რა შეიძლება ოჯახს გვარს არ ვიტყვი, ჩვენი სვანი მეგობრები იყვნენ. ესე იგი პირველად რომ გამოვიდა იყო 180,000 დოლარი. მეორე აუქციონზე უკვე დაეცა 90,000 დოლარამდე ფასი და მესამე აუქციონზე იყიდებოდა 9,000 დოლარად. გასაგებია ხო? ანუ 9,000 დოლარად მიქონდა ეს იმ ორგანიზაციას, რო არ შეგვეჩერებინა სასამართლოს გზით ეს ბინა ხდებოდა მესაკუთრე და პლუს ამ ოჯახს კიდე უტოვებდა იმ 160,000 რაღაცა დოლარს ვალად. ანუ რეალურად ამ შემთხვევაში მე ვახშე
მიზერულ ფაში მიიღო უძრავი ქონებაც კი. და პლუს ამას დაიტოვა მოთხოვნა იმ სესხის დაბრუნებაზე, რის გამოც ეს აბსოლუტურად ეს წაუგებელი ბიზნესია, ესე იგი, ქონებასაც იღებ და ფულსაც ბიზნესი არ არის, ეს არის აი ყაჩაღობის რაღაცა, სულ ხშირად მომყავს ხოლმე ეს მაგალითი, შეიძლება მაყურებელს თავი მოვაბეზრე, მაგრამ ძალიან მომწონს ფილმში არ შევიდა ეს ნათლიაში, მაგრამ წიგში არის მარიო პიუზოს ცნობილ რომანში ნათლიაში, რომ ვიტო კორლეონესთან მოდიან რაღაცა ხელოსნების სახში, რომლებიც თავიდან გამოიძახებენ და $50 ღირს და მე ეტყვარ უიო ესო სხვანაირად ყოფილაო და $300 ღირსო და სანტინო დაადებს პისტოლეტს თავზე მე ხა ჩარა $50 ის ვიტო ეუბნება რომ შვილო კინო ეჭუბებიო ისწავლეო ესენი არიანო ნამდვილი ბანდიტებიო ჩვენო სიცოცხლეს რისკავთო პისტოლეტით დარბივართო რომ კაც $100 წავართვათო და აი ნამდვილი ბანდიტებიო ნამდვილი ბანდიტები დღეს საქართველოში არიან ბანკები, მევახშეები, აფთიაქები, იმიტომ რომ ყველა ჩვენთაგანის ჯიბიდან ყოველდღე იღებენ ჯამში მილიარდობით $, ისე რომ ჯიბეში ხელს არ ყოფენ. აი ეს რაც ახლა გითხარით, ეს არ არის ერთადერთი სქემა, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი სქემა, როდესაც შეუძლიათ უძრავი ქონება ვალში გაყრდნილ ღირებულების 5%-ში. და თან ვალი მაინც დაგიტოვა. ვალი მაინც დაგიტოვონ, ამაზე ახლა ჩვენი საკონსტიტუციო სარჩელი არის შეტანილი, არხზე გადის ხოლმე მონაკვეთები, თავისუფალ არხზე, სწორედ ამაზე გვაქვს ჩვენ სარჩელი, რომ არ შეიძლება ეს მთელ სოფლიოში არსად არ ხდება, რომ თუ იპოტეკური არის სესხი, ვალი რაღაცა რჩება. და სხვადასხვა შორის ძალიან კარგი ჩვენება მისცა, მე გამიკვირდა კიდევაც ეროვნული ბანკის წარმომადგენელმა ეთქობა არ იყო ინსტრუქტორი მოკლედ კაი ჩვენება მისცა და მადლობის მეტი რა გვეთქვის სასამართლოს უთხრა რომ ეს ბანკის რისკია როდესაც შეაფასე შენ რომ $100,000 სესხი მოგეცემი ამ ქონებაში თუ ის ქონება არ ღირს იმდენი და ნაკლები ღირს და არ იყიდება ეს ბანკის რისკია ბანკს უნდა ეფიქრა და არ ვიცი ხა ჯერჯერობით საკონსტიტუციო სასამართლოს ზაფხულში მოხდა განხილვა მაგრამ გადაწყვეტილება ამ საქმეზე არ გამოუცხადებია შემდეგი საკანონმდებლო ლაფსუსი 59%-იან კრედიტს თქვენ ვერ ნახავთ სოფლიოში საქართველოს გარდა ვერსად 59%-იან კრედიტებს გასცემენ საქართველოში არა მარტო მევახშეები და არა მარტო მიკროსაფინანსო ორგანიზაციები არამედ ბანკები ბანკები ხო ეს ნახევრად კერძო ინსტიტუტია, ნახევრად სახელმწიფო, იმიტომ რომ შესძილია ეროვნული ბანკის რეზერვებიდან გასცემენ თანხს, გამტარი არიან. განსხვავებული პასუხისმგებლობა. განსხვავებული, ესე იგი სახელმწიფო ფულს, მაგალითად Liberty Bank-ი, რომელიც სახელმწიფო ფულს განკარგავს, ხო, საპენსიო აქტივებს, სახელმწიფო ფულს გასცემს 59%-იან სესხებში. სხვა ბანკებიც გასცემენ, განამარტო Liberty გასცემს, ყველა ბანკი მასე გასცემს. ეს არის რაღაცა წარმოუდგენელი ყაჩაღობა. აი მართლაც ქურდებს ეძახიან ახლა ვიღაცას ონიანი კალაშოვი. აი ნამდვილი ქურდები ვინ არიან? 59%-იან კრედიტს რო გასცემს. მოო, ეგ არის თუ არის, ესე იგი ქურდი და ყაჩაღი ნამდვილი და ამას ყველაფერს აქვს სახელმწიფოს მხარდაჭერა. მე ის Liberty Bank-ი რო შეიტანს სარჩელს პენსიონერის წინაშე რომ მოგეცი $1000, ახლა უნდა დააბრუნო $1459, სასამართლოს რა თქმა უნდა გამოაქვს გადაწყვეტილება ბანკის სასარგებლოდ და ჩვენ რაღაც აი ვებრაუჭებით კი იცი შენც ახლა ეს იურიდიული პროცედურები რომ რაღაც ნაწილში არის გამონათებები მე არ შემიძლია თქვა რომ ახლა საერთოდ სასამართლო სისტემაში საერთოდ ვერაფერს ვერ მივაგენით ასე ვთქვა არის გამონათებები ნამდვილად თუმცა სამწუხაროდ ეს არის გამონაკლისის შემთხვევები ჩვენ ვერ მივახციეთ იმასაც რომ სისხლის სამართლის საქმე აღიძრას მევახშის წინააღმდეგ, იმიტომ რომ აი მაგალითად ჩვენგან რო ითხოვენ კანონების ბუკვაედურ დაცვას და ეხა იცი რომ რუსთაველზე ცალიფეხი რო ჩაგივარდეს ტროტუარიდან აქციის დროს $5,000 გაჯარიმებენ რომ აი კანონის დაცვა გეუბნებიან. არც ერთი მევახში არ არის რეგისტრირებული როგორც მეწარმე სუბიექტი და არც ერთი არ იხდის გადასახადებს ამ იპოტეკური სესხებიდან. ამ დროს კანონში არის ორი მუხლი, ნუ გადასახადების თავიდან არიდება გასაგებია და პლუს არის კიდე უკანონო სამეწარმეო საქმიანობა, არარეგისტრირებული. ვერ მივახციეთ იმას ფინანსური პოლიციისგან რომ ერთი მევახში მაინც იქნეს ეს იყო ზუსტად ჩემი შემდეგი შეკითხვა ანუ ამ შემთხვევაში გასაგებია რომ კანონი მთლიანად სახელმწიფო დგას მევახშის მხარეს, ბანკების მხარეს, მაგრამ ხო, აი კანონიც და აი მთავრობის პოლიტიკური ნება, რასაც ეძახიან ხოლმე, რომელსაც გრძნობენ ეს მევახშეები, იმითი რა ქვია, საკუთარ ტყავზე, როდესაც ღარიბაშვილის დროს ეს გამოსახლებები შეჩერდა, ჩემოფიში მოვიდა რამდენიმე, ნუ 1 და 2 არა, რამოდენიმე მევახშე თვითონ მესანამ, ასე ვთქვათ, მომაკითხავ და მოვალე და მითხრა რომ აი ეს პრობლემა გვაქვს მოვალესთან და ეგება მოგვარიგო. იმიტომ რომ გამოსახლების პერსპექტივა იცოდნენ რომ როცა არა გაქვს მაშინ მიდიხარ მორიგებაზე. და დღეს ახლა როცა კობახიძე ამბობს რომ მიდით ბიჭებო გამოასახლეთ სპეცნაზი, პოლიცია, უშიშროება ყველა გვერდში დაგიდგებოთ. ახლა და როცა მევახშე მითის რომ გარანტირებულად შეუძლია რომ არანაირი მორიგებაზე არ წავიდეს და გამოასახლოს ნებისმიერი ადამიანი პანღურით საკუთარი სახლიდან, რატო წავა მორიგებაზე და რატო დაიკლებს ის თავის იმ ზემოგებას დამატებით რამდენიმე $10,000. გასაგებია, ანუ გარდა კანონმდებლობისა ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი არის სახელმწიფოს დამოკიდებულება და პრაქტიკა, იმიტომ რომ ეს მხარებს შორის მხარების განწყობაზე
მართლაც აისახება. საინტერესო იქნება აი ეს თემა რო შევაჯამოთ და შემდეგ მინდა რომ ამ მიგრანტების პრობლემასაც შევეხოთ. მე რამდენადაც მახსოვს არაერთი საკანონმდებლო ინიციატივა პარტია თავისუფალ საქართველოს ამ საკითხთან დაკავშირებით წინადადება საკანონმდებლო წინადადება აქვს წარდგენილი ხო პარლამენტში. აი თქვენ როგორ უყურებთ ამ პრობლემის გადაჭრას? რა რეკომენდაციები გექნებათ ხელისუფლებასთან ან მათთან თუ აზრი არ აქვს სახელმწიფო საზოგადოებას რო აუხსნათ? აი რანაირად შეიძლება ეს პრობლემა მოგვარდეს? მართლაც ეხლა ადამიანს სესხი თუ აქვს, გასაგებია რომ ის სესხი უნდა გადაიხადოს და არ მგონია რომ რეკომენდაცია იყოს ესეთი რომ ადამიანმა ისესხა და მერე თუ უნდა დაკარგოს და დაზარალდეს ასე ვთქვათ კრედიტორის მხარე, ესეც არ არის სწორი, მაგრამ ნუ დღეს როგორც არის გაწერილი კანონში და თქვენ როგორც საუბრობთ, ნულოვანი რისკი არის მევახშის მხარეს და 100% რისკის არის მოვალის მხარეს, ხო? ჩვენ გვაქვს შეთავაზებული ჩვენი კანონპროექტი საკანონმდებლო წინადადება დევს პარლამენტში, რა თქმა უნდა არ განუხილიათ 2 წელია ინიციირების დღიდან. რომელშიც არის ის წინადადებები, რომელიც არც ერთი არ არის ჩემი გამოგონილი ველოსიპედი, ეს არის ამოკრებილი სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნების კანონმდებლობიდან. სხვათა შორის, როდესაც ახლა საკონსტიტუციო დავის ფარგლებში ვეცნობოდით, აღმოვაჩინე, რომ ეს წლიური პროცენტი დაახლოებით 20%-იან ნიშნულზე. ეს არის ისეთი უნიკალური, ასე ვთქვათ, მიჯნა, რომელიც არსებობს არათუ სოფლიოს ყველა ქვეყანაში პლუს მინუს ამ ასე ვთქვათ მარჟაზე. არამედ საუკუნეთა განმავლობაშიც კი არ იცვლება და სასამართლოს წარუდგინეთ ჩვენ დაწყებული ხამურაბის კანონები და ხამურაბის კანონებში ყოფილა წლიური 20% ეს მიჯნა. წარუდგინეთ ჩვენი ვახტანგ მეექვსის ასე ვთქვათ კანონები, სადაც ძალიან კარგი ენით არის იგივე შეთავაზება და რა თქმა უნდა წამყვანი ევროპული ქვეყნების პრაქტიკა. პირველი ჩვენ რასაც ვითხოვთ, ეს არის პროცენტის ზედა ზღვარის დაწესება. რაც არ არის კანონმდებლობით დღეს ნუ კანონმდებლობით არის იმხელა ზღვარი 50%-იანი, ეგ ზღვარი გინდ ყოფილა, გინდ არ ყოფილა ეხა. ეგ არის როგორც აი კოცები რასაც აკეთებენ ყველაფერს, რომ ესე იგი თავის დროზე კიდე მიიღეს საარჩევნო კოდექსში, მიიღეს რომ პარტიებს უნდა დაუწესდეთო ზედა ზღვარიო, იმაზე რა ქვია, საარჩევნო ხარჯებზე და დააწესეს რაღაცა მშპ+1% 200 მილიონი არის. დიდი მადლობა, ესე იგი თვითონ იანგარიშეს თავის თავზე, სხვა შორის კობახიძე ესწრებოდა, მაგ ერთ შეხვედრას ეს ჯერ კიდე ისეთი დრო იყო 10 წლის წინანდელ ამბავს გეუბნებით, როდესაც ოცნება ინტერპარტიულ შეხვედრებზე დადიოდა და ნუ მე ვთქვი ეხა ჩვენი თვალის ზომით მეთქი ეხა ჩემთვის 100,000 ლარით საკმარისი იქნება ზედა ზღვარი, მაგრამ ნუ კაი ვიცი რომ სხვები მეცხარჯავენ და მოდი 1-დან 5 მილიონი რას ამბობ ჩვენ 70 მილიონი დავხარჯეთო და არ გვეყო წინა არჩევნებზეო და დააწესეს 200 მილიონიანი ზედა ზღვარი. აი ასეთივე არის ეს პროცენტი, რომ ეთქვა ბანკებს კითხეთ, რომ აი 20 გირჩევნიათ თუ 30 თუ 50-ი უთხრეს მაინც 50 და 50%-იანი რო არის ზედა ზღვარი, ამიტომ გასცემს Liberty 59%-იან კრედიტებს. მეორე წინადადება ჩვენი რაც არის, რა თქმა უნდა, ნულოვანი აუქციონების აკრძალვა. ღირებულება რაც არის შეფასებული და ბანკები ისედაც კონსერვატიულად დაფასებენ, ან თუ გირს ქონება 100,000-ში, ბანკი არასდროს იმას 100,000-ად არ შეგიფასებთ, ისედაც შეგიფასებთ. შემთხვევაში 2/3 არის. ხო, ეს არის, ნუ 80%-ში თუ შეგიფასოს, ეგ არის ზღაპარი და ამიტომ კიდე იმისი მერე ჩამოფასება თან ასე დრამატულად ეს ჩვენი წინადადება არის, არ უნდა მოხდეს. ქონება, ნუ გაიყიდება 1 თვეში და 2 თვეში. რა მოხდა? გაიყიდოს 1 წელიწადში, 6 თვეში, 9 თვეში, უძრავი ქონების გაყიდა, რა თქმა უნდა, ესე ადვილად 1 თვეში როცა გინდა შენ, მართლაც ამიტომ ჩვენი მეორე წინადადება არის, რომ უძრავი ქონება უნდა გაიყიდოს იმ ფასში, ნუ მაქსიმუმ 10%-იანი ასე ვთქვათ, დისკაუნტით, რაც არის შეფასებული აუდიტის მიერ. ასევე ჩვენი წინადადება არის, რომ გამოსახლებებზე უნდა იქნას მორატორიუმი, ან ჩვენ არ ვამბობთ, რომ საბოლოო აკრძალვა, როგორც არის ევროპულ ქვეყნებში, რამოდენიმე წლით უნდა მოხდეს მორატორიუმი და სახელმწიფომ შექმნას შესაბამისი ინფრასტრუქტურა. ერთი თავშესაფრების და არ მარტო თავშესაფრების, თენგო არის მთელ დასავლურ სამყაროში ძალიან მიღებული პრაქტიკა, როდესაც სახელმწიფო კედლობს bad loans, ცუდი სესხები ესეთი ტერმინი არის 2008 წლის კრედიტის დროსაც, რომ შეიძლება სახელმწიფოს უფრო იაფი უჯდებოდეს, რომ აი $20,000 როა კაც, ან ეხა მაგალითად $14,000-იანი სესხის გამო რომ გამოასახლეს მარნეულში ოჯახი, ის $14,000 გადაიხადოს სახელმწიფომ და მერე თვითონ დაუწესოს იმ კაც კრედიტი, ბანკი რო არ მისცემს ისეთი, რომ დაუშვათ 10 წლის მანძილზე დაფაროს ეს $14,000, ეს უფრო იაფი ჯდება სახელმწიფოსთვის, ვიდრე შენ რომ ის სამი კაცი დაგჭა ეხა უსახკაროდ და რა ვიცი, ესე იგი ეს მე მახსოვს 2012 წელს ერთ-ერთი ცენტრალური დაპირებაც იყო იაფის ეს უფასოფურის დაპირება. 2012 წელს რაც ის დაპირებების ნახევარი რომ შეესრულებინა, ეხლა იქნებოდით უფასოფური კი არა, სესხის გამოსყიდვა პირდაპირ ამ სიტყვებით იყო დაპირება ნათქვამი. შემდეგი რაც არის ინიციატივა, რომელიც ქართულმა ოცნებამ თვითონ განახორციელა, ეს არის ერთადერთი საცხოვრებელი ფართის ფიზიკურ პირების საერთოდ იპოთეკა არ უნდა იდებოდეს და ეს ეროვნულმა ბანკმაც თეორიულად დაადასტურა ეს საკონსტიტუციო სამართალზე, რომ კი არ შეიძლება რომ ადამიანი რო ცხოვრობს ის ბინა გახდეს სესხის უზრუნველყოფის საგანი.
ეს კანონი თვითონ აიგრძალა, მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ პრაქტიკაში ეს აიგრძალა მევახშეების შემთხვევაში, ხო, კერძო ურთიერთობებში. ბანკები მევახშეების შემთხვევაში და ეს არ ვრცელდება ბანკებზე და მიკროსაფინანსოებზე, თუმცა კიდე არის მან გამონაკლისი, რომ იდება გამოსყიდვის ხელშეკრულებები და გარდა ამისა, ეგერ ახლა შევხვდა, რომ გითხარით, რომ სექტემბერში გავაჩერეთ მეთქი, რომ ფიზიკურ პირებს თვითონ ეს ყაჩაღი მიკროსაფინანსოები აფუძნებიდებენ იქვე ერთ დღეში შპს-ს, ცესხი გაიცემა შპს-ს და უამრავი ის არის, რა ქვია, გამონაკლისი, რომ თუ კანონმდებელს ეს არ აინტერესებს, ერთი კაცი რო ყავდეს კანონმდებელს გამოყოფილი იმისათვის, რომ აი ამ ყველაფერს უყუროს რაღაცა სპეციალური ომბუდსმენი თუ ზედამხედველი თუ რაღაცა, ეს პრობლემა მე არ ვიტყვი, რომ ხა იდეალურად არის მოგვარებადი, მაგრამ აი რაღაცა თუ არის ამ 100 ბალიანი სისტემით დაყვანილი იქნებოდა 5 ბალამდე ეს პრობლემა და ის 5 ბალი მე შეიძლება სახელმწიფომ უკვე საბოლოო ჯამში ყველაზე ძღირადღირებული მეთოდი რაც არის, ეს არის თავშესაფრების ინფრასტრუქტურა ან ცუდი სესხების გამოსყიდვა. ამას სახელმწიფო აუვა უკვე. ეხლა რომ ამბობენ რომ დღეს ამდენ სესხებს რა თქმა უნდა 100% სესხებს ვერ გადაიხდის, მაგრამ ჩვენ ვამბობთ რომ 90% სესხებისას ვუმკურნალოთ იურიდიული მეთოდით, რაც გითხარით იმ მეთოდებით და დანარჩენი 10% შემთხვევაში ხო ეს შეიძლება უკვე ფინანსური მეთოდით გადაიჭრას. იგივე არის სისხლის სამართლის ჩარევა. ჩვენი პროკურატურა მართლა უამრავი უსაქმურობით რო არის 2000 კაცს იჭერენ წელიწადში ცოლი და ქმარი რო იჩხუბებენ ერთმანეთში ყოველგვარი ფიზიკური დაზიანების გარეშე, ეგრეთ წოდებული მოძალადექვრები რო ყავთ ოჯახური ძალადობის საქმეებზე დაპატიმრებული. მაგ უსაქმური პროკურორები და გამომძებლების 1% რომ იმართონ აქ და სისხლის სამართლის საქმეები აღიზრას იმ მევახშეების წინამდებ, რომლებიც არარეგისტრირებულ სესხებს იძლევიან. თავისთავად მოგვარდება ამ პრობლემის კიდე ძალიან დიდი ნაწილი, იმიტომ რომ ყველას ერჩვენება და რაც თავარი არის. საბოლოო ჯამში რა არის ამ საკითხის გენერალური გადაწყვეტა, რასაც აი კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ამ საკითხში ეროვნული ბანკის ის წარმომადგენელი ხა ეროვნული ბანკი როგორც ინსტიტუტი კი არა, მაგრამ ის ბიჭი პროფესიონალი იყო და სწორი ჩვენება მისცა, რომ ბანკები ორიენტირებული უნდა იყვნენ იმაზე და ამაზე მათ კანონმდებლობამ უნდა დაუწესოს ზუსტად ჩარჩო, რომ უზრუნველყოფის საშუალება ეს არის დამატებითი ფორმა, რომ ვაიდა სესხი აგიფეთქ. და არა მთავარი ეს არ უნდა იყოს მთავარი, რომ დღეს ბანკისთვის პირიქით სესხი რო არ დაიფაროს, ის უკეთესი არის, ვიდრე სესხი რო დაიფაროს. და ამიტომაც სახელმწიფომ ეროვნულმა ბანკმა უნდა აკონტროლოს ის, რომ შენ ერთი სესხი აგიფეთქ და გავიგე, ორი სესხი აგიფეთქ, მაგრამ თუ 10 სესხიდან 7 აგიფეთქდა და გაგიპრობლემდა, ეს უკვე ბანკის პრობლემა არის და ბანკს უნდა ჩამოართვა ლიცენზია და ბანკში უნდა შევიდეს დროებითი მმართველი. არ შეიძლება ბანკმა გასცეს წინასწარ ისეთი სესხები და ძირითადად ამას მიკროსაფინანსოები აკეთებენ, რომელიც წინასწარ ცნობილი არის, რომ ისეთი პირობებით, რაც დიდი შანსია, რომ არა მარტო პირობებით, ეხლა თქვენ იცით, რომ მაგალითად ბანკებმა შედარებით ეხლა ეს საკითხი მოაწესრიგეს, რომ გადახდის ისტორიებს უყურებენ და რაღაცა ხელფასებს უყურებენ და ბანკში მართლაც ეხლა იპოთეკური სესხის აღება გართულებულია, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს? ყველა ბანკს აქვს თავისი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია დაფუძნებული, ეხლა რომ მოვდიოდი MBC თუ რაღაცის რეკლამა მიდიოდა მანქანაში, ვერ აიღეთ სესხი, იმიტომ რომ გადახდის ისტორია არა გაქვთ, მიმართეთ MBC-ს და მოგცემთ ანუ წინასწარ გეუბნებათ, რომ თუ ვერ გადამიხდი სესხს, მე ვარ ის შედი, გადახდა სულ არ მაინტერესებს, შენ ქონება ჩადე და რო ვერ გადაიხდი, ზუსტად ის სუსტი ბავშვები უფრო მაინტერესებს, მე ფეოლა რო იძახეს და რო ვერ გადაიხდის ის კლიენტები უფრო მაინტერესებთ ამ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს, იმიტომ რომ ზღაპრული მოგება შეიძლება არა სესხის დაფარვის, არამედ სწორედ იმ შემთხვევაში, როდესაც სესხს ვერ ფარავს. მართლაც პარადოქსია, რომ საფინანსო ინსტიტუტები დაინტერესებული არიან ჩვენს ქვეყანაში ისეთ საკანონმდებლო სივრცეა და პრაქტიკა მით უმეტეს ისეთია შექმნილი, რომ დაინტერესებული არიან ისეთი სესხი გასცენ, რომელზეც წინას არიციან, რომ პერსპექტივა არ არსებობს დაბრუნების. ამისი რომ იმიტომ რომ შემდეგ ეს ქონება ხელში ჩაიგდო. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეხლა წამიკითხია, რომ ის ნარკოტიკები იძლევა და იარაღი ყველაზე დიდ მოგებას, მაგრამ თქვენ თვითონაც წარმოიდგინეთ 5%-იან აუქციონში რომ იყიდი ბინას. ამას ხო ერთსათი ლეგალური ბიზნესის ვერ მიიღეთ. ეს არის ლეგალიზებული საქართველოში, რომ საქართველოს მოქალაქეს ბინას უყიდის ქართული სახელმწიფო ღირებულების 5%-ში. აი ეს ეს ბევრს არ ჯერა, მაგრამ ადეკით ან კანონში ჩაიხედეთ, ან ჩემი Facebook-ის გვერდზე შემოიხედეთ. არა, ისედაც უკვე მე მგონი ძალიან საგრძნობი ხდება ეს პრობლემა. ბევრისთვის აი ბოლო შეკითხვა ამ ხრივ ეგ მექნება, რომ რამდენად დიდი მასშტაბის არის, მოდი ეს პრობლემა, რომ თქვენი დაკვირვებით ალბათ მართლა აი ყველაზე დიდი გამოცდილება როგორც სამართლებრივი კუთხით, ისე პოლიტიკური კუთხით ამ თემაზე მუშაობის გააქვთ. და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ თქვენს ოფისში დღესაც მათ შორის მოქმედებს ეს იურიდიული ჯგუფი, რომელიც ამ ხრივ უწევს სამართლებრივ კონსულტაციას, ხო, ადამიანებს. სხვა შორის თქვათ, თუ გინდათ მისამართიც სადაც არის და ვისაც აქვს ეს პრობლემა და
ასე ვთქვათ, სურვილი და იმისი რომ მიიღოს კვალიფიციური კონსულტაცია, ეს დღესაც არის შესაძლებელი. რამდენად არის აი ეს პრობლემა მასშტაბური და როგორია ტენდენცია ამ ხრივ, ანუ გასაგებია რომ შეიძლება რატო გულისხმობ ამ ხრივ რატოსო ამ შეკითხვას, რომ ხელისუფლება ალბათ მიჩვეული არის სამწუხაროდ ჩვენთან ხელისუფლებები, რომ პრობლემა უნდა დაგროვდეს, ის უნდა შევიდეს ჩიხში, ვითარება უნდა გახდეს კრიტიკული და აი მე შეიძლება დაიწყოს მსჯელობა რაიმე პრობლემის მოგვარებაზე. აი ამ ზღვრამდე ბევრია დარჩენილი და არის თუ არა მზარდი აი ეს ტენდენცია. ტენდენცია არის ძალიან სწრაფი ტემპებით მზარდი. ჩვენ რითიც ვზომავდით ამას, ეს იყო მოვალეთა რეესტრი, რამოდენიმე წლის წინ დაიწყო, ჯერ კიდე უნიაშვილის ოფისზე რო ვიყავით. ჩვენ ყოველთვიურად მე ვაქვეყნებდი ხოლმე ამ სტატისტიკას და საშუალოდ 5-10,000 კაცით იზრდებოდა ყოველთვიურად მოვალეთა რეესტრში ადამიანების რაოდენობა მახსოვს რომ დაიწყო სადღაც 250,000-ზე იყო. 1-2 წლის წინ ეს გაასაიდუმლოეს და უკვე იყო გადაცდელი 300,000 ადამიანს მოვალეთა რეესტრში საქართველოს მოქალაქეების რაოდენობა. ეხა შემიძლია მხოლოდ ვივარაუდო, რადგან გასაიდუმლოებული არის, რომ სადღაც 400,000-სა და 9 მილიონს შორის ვარირებს, აქვე გაითვალისწინეთ, რომ ოჯახის ერთი წევრი, როდესაც არის შეყვანილი მოვალეთა რეესტრში, იურიდიულად არა, მაგრამ სოციალურ-ეკონომიკურად ნიშნავს, რომ მისი ოჯახიც ვალოვანია. იდენტიფიკაცია მოვალე, მაგრამ ასახლებენ მთელობას, ხო? საქართველოს მკვიდრი მოსახლეობის 50%-ზე მეტი შეყვანილი არის მოვალეთა რეესტრში, რაც ნიშნავს იმას, რომ არ აქვს სამანკო ანგარიშები და დაყადაღებული აქვს. თავის სახელზე არ აქვს უძრავი ქონება და ვერც იყიდის ვიდრე 10 წლიანი ხანდაზმულობის ვადა არ გავა და ასე შემდეგ. ეს არის ყველაზე ასე ვთქვათ რეალური რომ გამოდიან ჩვენი ქართული ოცნების მთავრობის ლიდერები და ენას ატლიკინებენ ხოლმე რომ ქვეყანაში ეკონომიკური ზრდა არის და ასე შემდეგ. ეკონომიკური ზრდის გაყალბება შეიძლება ყოველთვის სტატისტიკის. მაგრამ ამის გაყალბება ხო არ შეიძლება და ამიტომაც არის გასაიდუმლოებული. თუ ეკონომიკა იზრდება, როგორ შეიძლება იზრდებოდეს ქვეყანაში პრობლემური მოვალეების რაოდენობა? აი ხადაღა ახსენეთ და ამ თემაზეც მინდოდა აი რომ ერთი კითხვით მაინც შევეხოთ, საკმაოდ გავრცელებული პრობლემა არის ადამიანებში, როდესაც სასამართლო წესით ხდება ხოლმე, ხო, ძირითადად წინასწარი ყადაღა რაღაც საქმესთან დაკავშირებით დაედებათ ეს ყადაღა და შეიძლება ადამიანი პირდაპირ და უშუალოდ არც იყოს საქმესთან დაკავშირებული, ან იყოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ყადაღა იდება განუსაზღვრელი ვადით და ამ შემთხვევაში ადამიანს ეზღუდება ყველაფრის უფლება, ხო? მისი ქონების განკარგვის უფლება, მიუხედავად იმისა, რა საჭიროებები აქვს მას. თუ ამ შემთხვევაში არსებობს გამონაკლისები. არსებობს თეორიულად გამონაკლისი, რომ საარსებო მინიმუმი ყადაღას არ ექვემდებარება, თუმცა საარსებო მინიმუმი არის 250 ლარი და ჩვენ ვერ მივახციეთ სასამართლო პრაქტიკის დადგენას, რომ ეს გავრცელდეს ოჯახის წევრებსაც. მაგალითად, თუ ოჯახში არის ერთი მარჩენალი, რომელსაც აქვს მაგალითად 1000-დან 1500 ლარი ხელფასი, ჩვენ ვამბობთ, რომ 250 ლარს რო უთავისუფლებ, ეს რა არის? თუ მას ყავს 3 არასოწლოვანი შვილი, რომელიც პირდაპირ უყურებს მამამისს, რომ სახლში რას მოიტანს, უნდა გაუთავისუფლდეს 250 ლარი, რაც არის ოჯახის წევრების რაოდენობა და ნუ კანონი ისიც დიდი წვალება უნდა მთელი ბანკის ამონაწერები და მთელი ყოველთვიური იურიდიული პროცედურები უნდა, მაგრამ ეს არის აბსოლუტურად აი ფიქცია. ჩვენთან ყველაფერი რაც კარგი არის ფიქცია და რაც ცუდია მუშაობს ეფექტურად. აქედან გამომდინარე ეს ყადაღები არის კიდევ ერთხელ გეუბნებით 400,000 ადამიანის შემთხვევაში მოქმედებს არანორმალურად დიდი რაოდენობა არის იმ ქვეყნისთვის, სადაც მკვიდრი მოსახლეობა დაახლოებით 2 მილიონი არის. ნუ გარდა ამისა ყადაღის დადების პროცედურები არის გამარტივებული ამას წინათ მოსამართლე ელისო ტუკვაძემ გამაბრაზა და ბევრი ეგეთი მოსამართლე უბრალოდ სასამართლო განხილვა მქონდა მე გავასაჩივრეთ ყადაღებს ადებენ დაუსწრებელი გადაწყვეტილების საფუძველზე. და საქართველოში ნახეთ როგორ არის სასამართლოს მახენჯი პრაქტიკა ჩამოყალიბებული, რომ საქართველოს მოსახლეობის 50%-ზე მეტი არ ცხოვრობს იმ მისამართზე, სადაც არის რეგისტრირებული. დავიბადე დაუშვათ გურჯაანში ან ზუგდიდში ან სამტრედიაში არ აქვს მნიშვნელობა, იქ მაქვს რეგისტრაცია, მაგრამ 20 წელია ვცხოვრობ თბილისში. და არც ავალდებულებს ვინმეს კანონი რომ ეს ავალდებულებს და შეუძლებელიც არის ამისი ინფრასტრუქტურა, ეს სახელმწიფომაც აღიარა და ბევრჯერ არის ნათქვამი, რომ ამისი გამოსწორება ახლა არ არის კომუნისტური დრო რო იყო ისე რომ ჩაწერა და პოლიცია აკონტროლებდა, შეუძლებელი არის ამის კონტროლი. ესე იგი მივიდა ბებიაჩემთან სამტრედიაში გზავნილი სასამართლოს გზავნილი, რომელსაც რა თქმა უნდა შესაძლებელი ვერ შევიტანი და ყველა ანგარიში ყადაღდება. ნუ აქ უნდა ვთქვათ, რომ სასამართლოს პრაქტიკა არ არის ერთგვაროვანი და კარგი მოსამართლებიც არიან, მაგრამ აი რამოდენიმე დღის წინ მაგალითად მოსამართლე ტუკვაძე მეუბნება, რომ ხო, ნუ ბებიამის ეთქვაო, ეხაო, თავის შვილიშვილისთვისო და ეხა რო წარმოვიდგინოთ ერთი წამი, რომ საქართველოში მოსახლეობის რა რაოდენობა არის. გარდა ამისა, ჩვენთან თენგო ისიც უნდა ვთქვათ, ეხა ეს რა ვიცი, არ ამგონია დიდად სირცვილი იყოს. სამართლებრივი კულტურა ეხლა ყალიბდება.
ახლა მოსახლეობის გავაჩეროთ ახლა ქუჩაში 100 კაცი 95 მინიმუმ ვერ გეტყვით რა არის შესაძლებელი. ამიტომ ახლა ჩვენ მოსახლეობას დავაკისროთ პასუხისმგებლობა იმაზე რომ 10 წლის წინ რომ მიიღო პარლამენტმა სამოქალაქო საპროცესო კოდექსი რატო არის ის მოსახლეობა მეხა რომ შესაძლებელი უნდა შეიტანოს სამოქალაქო სარჩელზე ეგ არ არის სახელმწიფოს მხრიდან სწორი მიდგომა რომ საკუთარ მოქალაქეს ჯიბრში ჩაუდგა. პასუხისმგებლობის მოხსნა. ეგ არის მოხსნა. პირიქით, შენ ყოველთვის, ყველა დროში, ეხა კიდევ ერთხელ გეუბნებით, პირველი კანონები, რომელიც სოფლიოში ყოველთვის დაწერილი, რაც შემორჩა ხალმურაბის, ეხა ის კანონები ხო დიდი არისო და კოდექსები ხო არისო, რამოდენიმე მუხლი იყო, ერთ-ერთი მთავარი რეგულაცია ეგ ხდებოდა სასესხო ურთიერთობების როგორც ჩანს იმ თავიდან კაცობრიობის ისტორიის მანძილზე ყველაზე დიდი პრობლემა. ეს არ არის მარტო იურიდიული საკითხი. ჩვენთან იყო ტერმინი გვიან შუა საუკუნეებში, აი ერეკლე მეფის დროს და სხვა შორის ერეკლეს ძალიან მაგარი განკარგულებები არის შემორჩენილი არქივში. ეწოდებოდა მოსახლეობის გაბოგანოება, ბოგანოს უწოდებდნენ ადამიანს, რომელიც აკარგა სახლი. უკონელი, რომელიც სახელმწიფოსთვის არის პრობლემა, როცა ის უკვე რაღაც პროცენტს აწევს. თუ შენ ყავს 5 ბოგანო და 10 ბოგანო, ნუ ის იმ კონკრეტული ადამიანების და ოჯახების პრობლემაა. მაგრამ როცა მოსახლეობის 40% ყავს შენ ვალაობალი და ბოგანო, ეს უკვე ქვეყნის პრობლემა არის, ეს არის სახელმწიფოს პრობლემა, დემოგრაფიული პრობლემა, სოციალური პრობლემა, უსაფრთხოების პრობლემა და ყველაფერი ერთად აღებული. და როდესაც სახელმწიფო ამბობს, თეატრულუკიანი გამოდის და მოღერებული ყელით ამბობს, იცით რა, ეს არის სესხებლისა და ბანკის ურთიერთობა, რომელშიც სახელმწიფო ვერ ერეოდა 2012 წლის არჩევნებზე კარგად ერეოდით და მაშინ ხომ მიგაჩნდას რომ ეს პრობლემა იყო, აი ხა აღარ ერევით? ეს არის უპასუხისმგებლო დამოკიდებულება, იმიტომ რომ ყველაზე ლიბერალურ ქვეყნებშიც კი არსად ერთ მთავრობა არ ამბობს, რომ ეს არის კერძო ურთიერთობა. ყველაზე ლიბერალური ეკონომიკა სოფლიოში არის ამერიკის შეერთებული შტატები. მაგრამ როცა 2008 წელს გაკოტრდა ჯერ ის ბანკი, ერთ-ერთი ლეიმანის ბანკი და მერე გაკოტრდა იპოთეკური სააგენტოები, სახელმწიფო თქვა, რომ მე ვყიდულობ ცუცესხებს. რომ სახელმწიფო თქვა, რომ ეს ამდენი იპოთეკარი რომ გამოასახლონ იპოთეკური მოვალე სახლებიდან, ამერიკაში დაიწყება რევოლუცია, ამიტომ მირჩენია რომ მე გადავიხადო ეს ფული და საქართველოში ჩვენ გვყავს ხელისუფლება, რომელიც ამბობს, რომ დიდი ამბავი თუ გამოგასახლებენ, აგერ შემოდის ის რა ქვია Eagle Hills-ი და აგერ ჩასახდება არაბები, ბინა არდა და სხვა შორის ეგეც არის, ეგეთი საქმეც ქონდა. ჩვენ ყველაფერი როგორ არის იცი გამარტივებული. ყველაფერი ამ ქვეყანაში არის გაკეთებული ისე რომ ადგილობრივ მოსახლეს გაურთულონ ცხოვრება და უცხოელს გაუადვილონ. მაგალითად, ზოგადად კარგია რა თქმა უნდა ეს ელექტრონული ყველაფერი ადმინისტრირება რო არის, მაგრამ კახეთში გაიყიდა საგარეჯოს რაიონის ერთ-ერთ სოფელში არ მახსოვს ახლა სახლი, რომელიც იმდენად იაფად იყიდებოდა, რომ ერთმა ადამიანმა ეგვიპტელმა არაბმა ეგვიპტის მოქალაქემ იყიდა ეს $6,000. კახეთში კაი გაბაბანებული სახკარი. თუ რომ ვკითხე მე ჩამოსული იყო იყიდებოდა აუქციონზე იძულებით. იყიდებოდა აუქციონზე და ის კაცი ისე რომ საქართველოში ნამყოფიც არ იყო, ესე ყველაფერი ისეა მოწყობილი ამ ქვეყანაში რომ ოღონდ ვინმე მიყიდოს უცხოელმა რომ პირდაპირ ეგვიპტიდან დააჭერა იოქშენზე ხელი მიუთითა თავისი ბარათი და პირდაპირ ეგვიპტიდან ისე რომ კაცი საქართველოში არ იყო ჩამოსული აღსრულების აუქციონზე იყიდა სახკარი შუაგულ კახეთში. მე ჩამოსული იყო ეს კაცი და შეხვდა მოვახშეს და მეც მევახშეს მეთქი მოვალეს და ვესწრებოდი რამოდენიმე შემთხვევას და გავიცანი ის ბიჭი და რატო იყიდე მეთქი კაცო არა გაქვს ნანახი ეს ქვეყანა არიცი რა ვიცი ხე $6,000 ეწერაო და იმდენად იაფი იყო რა ვიდეო თან მარტივი ერთი კლიკით ეს ხო ეხა ეს ხო სახელმწიფოს მხრიდან პირდაპირ დანაშაული არის საკუთარი მოქალაქის წინაშე. როგორ დასრულდა ესე ეგ ამბავი? ვერ შევიდა ეხა აუხსენი მე ამ ეგვიპტელს კაცო რომ ეს კახეთი არის მეთქი ჯერ თბილისშიც რთული არის, მაგრამ ეხა იმ სოფელში თუ გინდა ის სოფელი დღესაც ამაყოფს რომ 300 წლის წინ შენი 500 ის რა ქვია და მემამულე გაწყვიტეს მეთქი იმ დღეს ზეიმობენ მეთქი სოფელში და ეხა თუ გინდა რომ ჩახვიდე ეხა იმ სოფელში და სწადო იმ ოჯახში შესვლა არ გამოვა მეთქი და ნუ მე ციფრზე ვერ შეთანხმდი, მაგრამ რაღაცა კონკრეტული თანხის დაბრუნებაზე იყო საუბარი. მაგრამ მე აქ იმას ვამბობ, რომ ესე იგი სახელმწიფო ყველანაირად კი არ რთულებს რომ დაუშვათ ეს გამოსახლება იყოს რაღაცა ბოლო და უკიდურესი და რაღაცა აი 1001 შემთხვევა. პირიქით, მიდი დააჭირე ღილაკს ხელი და ადამიანს რომ დაედო ვალი და დაედო პრობლემა, ესე იგი შეგიძლია რომ დააჭირო ღილაკს ხელი და საკუთარი სახლიდან გამოასახლო ყოველგვარი პრობლემის გარეშე. მოდით გადავიდეთ მეორე თემაზეც, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის უკვე მიგრაციასთან დაკავშირებული, იმიგრაციასთან დაკავშირებული საკითხები და სხვა შორის დღეს იყო აქცია Patriot Alliance-ის ორგანიზებით, ამ კონკრეტულად Eagle Hills-ის პროექტთან დაკავშირებით. თქვენც რამდენადაც ნახეთ სოციალურ ქსელში, თქვენ წარმოვიდგინეთ, თქვენც იყავით პირადად ამ აქციაზე, აქედან გამომდინარე განწყობა გასაგები არის, როგორი განწყობაც გაქვთ. თუმცა
მნიშვნელოვანია საზოგადოება მიცოდეს რამდენად აქვს საფუძველი, სამართლებრივი საფუძველი იმ შიშებს, რაც ქართულ საზოგადოებაში ამ ხრივ არსებობს. Რამდენად არის ჩვენი კანონმდებლობით მოწესრიგებული მიგრაციის საკითხები. Არის რაღაცა პროცედურები დადგენილი, ადამიანებს შეუძლიათ გარკვეული პირობების დაკმაყოფილების შემთხვევაში მიიღონ საქართველოში ბინადრობის უფლება, ანუ როგორც დროებით ისე მუდმივი და შემდეგი რეჟიმი ეს არის უკვე მოქალაქეობა, ხო? მინდა რომ გავიაროთ, აი რა წესით ხდება ამ ბინადრობის უფლების მინიჭება, წარმოშობს თუ არა შემდეგ იმის საფუძველს, რომ ეს გახდეს მოქალაქეც, დამკვიდრდეს ამ ქვეყანაში, თუ აი რაში ხედავთ თქვენ პირადად ამ ხრივ პრობლემას, რის გამოც მაგალითად დღეს გააპროტესტეთ და იყავით იქ აქციაზე. პირველ რიგში ვიტყვი საპროტესტო აქციაზე, რომ ბევრი საპროტესტო აქცია ეწყობა და ჩვენ თავისუფალმა საქართველოს ვთქვით, რომ ჩვენ წავალთ ყველა საპროტესტო აქციაზე, იმიტომ რომ არ მომწონს ეს ცალ-ცალკე რო ინიშნება საპროტესტო აქციები და დღეს რომ მივედი, იქაც ახლა ვისთანაც მიკროფონთან მე არ მივსულვარ, მაგრამ ვისთანაც ჩემი ხმა მიწვდა და ვისთანაც არა სოციალურ ქსელში ვთქვი, რომ წამოდით ხალხო, სამშიც არის აქცია, შვიდშიც არის აქცია, რადგან ორგანიზატორები ვერ შეთანხმდნენ იმაზე, რომ ერთი აქცია ჩაეტარებინათ, მოდი ხალხი შევთანხმდეთ იმაზე, რომ ავდგეთ და თუ ეს თემა მართლა გვაწუხებს და ახლა რაღაცა პარტიული პიარის თემა არ არის, ავდგეთ და წავიდეთ იმ შემდეგ აქციაზე, რატომ? იმიტომ რომ ბიზნეს ივანიშვილს გაზომილი აქვს ახლა ყველა ოპოზიციური პარტია, ჩვენი ჩათვლით, მე არ მომობრო ახლა ჩვენი არის უკეთესი და სხვები არიან უარეს, ყველა გაზომილი აქვს და ეს 500, 1000, 1500 და 2500 კაციანი აქციების ბიზნეს ივანიშვილს არ ეშინია, იმიტომ რომ იქიდან ელოდება მილიარდს და ურჩევნია მილიარდი იშოვოს, ვიდრე აქ 2500 კაციანი აქციას ანგარიში გაუწიოს. მაგრამ თუ ამ აქციების ასე თქვა შერწყვა მოხდება და თუ ხალხმა დაიჯერა რომ პოლიტიკური პარტიები მართლაც არაბიზაციის წინააღმდეგ იბრძვიან და არა საკუთარი ვიწრო პარტიული რაღაცა აქციის და პიარის თემა აქვს, შეიძლება გამოვიდეს ის რაოდენობა, რომელმაც როგორც თავის დროზე ივანიშვილს დაახურინა მარიხუნანოს პროექტი, ისე დაახურინებს არაბიზაციასაც. და არა მარტო ივანიშვილი ძალიან არასახარბიელო პოზაში დგას, ეხა საქართველოს საპატრიარქოც პირდაპირ უნდა ვთქვათ, რომ ისინიც უყურებენ ეხა, როგორც კი აქ იქნება ხალხის დიდი რაოდენობა, იძულებული იქნებიან, რომ ეს საერო და სასულიერო ოლიგარქები ორივემ რომ ანგარიში გაუწიოს ამ ძალას. რაც შეეხება პროექტის პრობლემას, რა შეხედავთ, ну გარდა იმისა, რასაც ყველა ამბობს იურიდიულად, რომ პროექტის თავარი პრობლემა არის გამჭვირვალობაში, რა თქმა უნდა, მაგრამ სავარაუდოდ, რადგანაც არ ვიცით ეს კონტრაქტი და გამჭვირვალი არ არის, რა თქმა უნდა, მე პრობლემას ვხედავ სამუშაო ძალაში. პირდაპირ ვიძახი, რომ ინვესტიციაში მე პრობლემას ვერ ხედავ, ვინც არ უნდა იყოს ინვესტორი. არაბი იქნება, რუსი იქნება თუ ვენესუელელი იქნება, ფული რაც მეტი შემოვა საქართველოში ჯობია, მაგრამ რაღაც ეს ეთნიკური მომენტი არ არის მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში. ინვესტორის არა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ისტორია გვასწავლის ჩვენი ქვეყნისაც და სხვა ქვეყნებისაც, რომ პრობლემა არის, როდესაც მკვიდრი მოსახლეობა, განსაკუთრებით პატარა ქვეყნების და განსაკუთრებით ისეთ გეოგრაფიულ მდებარეობაში, როგორიც არის საქართველო, როდესაც ჩვენი მოსახლეობა მკვიდრი უკვე აღარ არის ქართული და არის არაინტეგრირებული, ანუ არაქართულ მოსახლეობაში მე არ გულისხმობ ჩვენს ეთნიკურ უმცირესობებს. მკვიდრი მოსახლეობა, როდესაც აღარ არის უმრავლესობა და ჩვენ ხედავთ, რომ არა მარტო საქართველო, ევროპის ქვეყნები, რომლებიც ახლა გლობალური იმპერიები არიან, ევროპის ქვეყნები დააჩოქეს ამ მიგრანტებმა. და ხედავთ უკვე ჩვენ რაც ხდება გინდა გერმანიაში, გინდა საფრანგეთში, გინდა ბრიტანეთში, რომ ლონდონის მერი პაკისტანელია, პარიზის მოსახლეობის უმრავლესობა ფრანგი არ არის და ასე შემდეგ და უამრავი კრიმინალის დონე არის იქ, ბევრად უფრო მაღალი ხო, ვისაც ევროპის 64 გონია და ნამყოფი არ არის და რაღაცა კრიმინალის დონე რო იცოდეთ ახლა, რა თქმა უნდა, ბევრ რამეში გვისწრებენ და მეც რაღაცებში გვისწრებენ. მაგრამ ევროპელებს შეუძლიათ ინატრონ, იცხოვრონ ისეთ უსაფრთხო გარემოში, როგორშიც ცხოვრობთ ჩვენ საქართველოში, ვერც იოცნებებს, ვერც ერთი ევროპული ქვეყანა ისეთ უსაფრთხო გარემოზე. ეს მიგრაციის პრობლემას არ არის დაკავშირებული. რა თქმა უნდა, დაკავშირებული. პირდაპირ არის დაკავშირებული მიგრაციის პრობლემასთან. პირდაპირ მიგრანტები, აი დაახლოებით რასაც მხედრიონი ჩადიოდა 90-იანებში თბილისის ქუჩებში დაუჯელად, დაშლეგინობდა იქით-აქით, დაახლოებით იგივე სტატუსი აქვს დღეს პრაქტიკულად ყველა ევროპულ ქვეყანაში, შეიძლება უნგრეთი და რაღაცა 1-2 გამონაკლისი იყოს. და ამას უბედავენ 80 მილიონიან გერმანიას და 60 მილიონიან საფრანგეთს თავიანთი ბირთვული იარაღით და რა ვიცი ხა იმ ქვეყნებს ბოლო-ბოლო რო დაჭირდეთ, შეიძლება ან მოერევენ ან ჩვენ ვართ 3 მილიონიანი საწყალი ღატაკი, უჯარო, უპოლიციო ქვეყანა, პოლიცია თუ ყავს, მარტო ჩვენი მიტინგების დარბევა შეუძლია.
ჩვენთვის ხო ეს პრობლემა კიდე 100-ჯერ უფრო საშიში არის ვიდრე საფრანგეთისთვის. ბოლო-ბოლოს საფრანგეთი არ ესაზღვრება იმ ინდოეთს და არ ვიცი იურიდიულად მაინც ვერ გაცხდება იმისი რა ქვია ინდოეთის შტატი. ჩვენ ხო ხედავთ რა სამეზობლო ყავს. მოსახლეობა საქართველოში 92 წლის შემდგომ იკლებს ყოველწლიურად 0.3%. ეს არის ძალიან სწრაფი ტემპი. შობადობა ამ შემთხვევაში თორე მოსახლეობა შობადობის სტატისტიკით პირიქდიზდება. კი ბატონო და არ არის არ აქვეყნებს სტატისტიკის დეპარტამენტი ეთნიკური ქართველების სტატისტიკას, გასაგებია რომ ეს არ არის კორექტული, თუმცა მიახლოებით შეგვიძლია ვთქვათ რომ ეთნიკური ქართველების კლებისნები კიდევ უფრო სწრაფი ტემპით ხდება, იმიტომ რომ დაახლოებით ვიცით რომ აზერბაიჯანის მოსახლეობა იმატებს ყოველწლიურად +1.1%-ით და დაახლოებით თუ ჩავთვლით რომ აქაც ჩვენი მკვიდრი აზერბაიჯანული მოსახლეობა იგივე ტემპით იმატებს, ჩვენ გვემუქრება საფრთხე რომ 2050 წლისთვის გავხდეთ ეთნიკური უმცირესობა. ხო, ვიღაცისთვის ეს ძალიან შორეული მომავალია და ეგეც იმის ბრალი არის რომ ჩვენ სკოლებში ყველანაირ სისულელეს ასწავლიან გარდა რეალური ისტორიისა. თბილისში და ბათუმში, საქართველოს ორი უდიდეს ქალაქში ქუთაისის გარდა ქართველები ვიყავით ეთნიკური უმცირესობა მე-20 საუკუნის დასაწყისამდე. და მე-20 საუკუნის დასაწყისშიც პირდაპირ უნდა ითქვას, რომ ეთნიკური უმრავლესობა გავხდით არა ბუნებრივი დემოგრაფიული პროცესების გამო, არამედ ბერიას მიერ ჩატარებული, ასე ვთქვათ, კარდინალური ღონისძიებების შედეგად, რომელსაც არ გვაქვს ჩვენ გარანტია, რომ არც არის საჭირო ალბათ, რომ ვიღაცამ ჩაატაროს ამ ქვეყანაში. ხა ეგ არის უკიდურესი საშუალება და ჩვენ გვემუქრება 100 წელი არ არის ისტორიისთვის ძალიან დიდი დრო. მე არ ვამბობ 1500 წლის წინანდელ ამბებს, ხო? ეს რაც მოხდა 100 წლის წინ შეიძლება მეორდება და ხედავთ რომ ამ ტენდენციისკენ მიდის და ეს არის სახელმწიფოებრიობის ყოფნა არ ყოფნის საფრთხე ჩვენისთანა პატარა ქვეყნისთვის. ხო, თუმცა აი კონკრეტულად ეს პროექტი, Eagle Hills-ის პროექტი რით არის დაკავშირებული ამ პრობლემასთან? აქ ხო არ არის საუბარი მართლაც რაღაც დოლულთა ბანაკების მოწყობაზე, ლაპარაკი არის და ხელისუფლების არგუმენტია ეს ამ შემთხვევაში და იმიტომ ვიტყვი რომ ეს საუბარი არის მდიდარ, შეძლებულ, მილიონერ ფენაზე, ასე ვთქვათ, ესე ვერ ვიტყვით ჩვენ მილიონერ უნდა შეიზღუდოს ჩვენი საკანონმდებლო წინადადება არის, უნდა შეიზღუდოს როგორც აქვს სხვადასხვა ქვეყნების კვოტები, ჩვენთანაც უნდა იყოს კვოტა. რა თქმა უნდა, მეც მივესალმები, რომ მილიონი თუ მოაქვს ადამიანს, ის არის არა დემოგრაფიული რისკი, არამედ ეკონომიკური პლუსი. მაგრამ მილიონი ხო არ მოაქვს ყველას. აი მაგალითად შეგიძლიათ დააჭიროთ თითი ტაშჯიზე და ამოიღოთ ყველა ახალაშენებული კორპუსის ამონაწერი. საჯაროა ინფორმაცია ერთიანი ამონაწერი და შეგიძლიათ ნახოთ, რომ 20-30% ყველა ახალაშენებულ კორპუსში არის ვერ ვარჩევ ეროვნებას სახელებით, მაგრამ აბდ იბნ მუსლიმ როწერია, გასაგებია რომ კობახიძემ ზუსტად ეს ციფრი დაასახელა, მან თქვა რომ მათ შორის ამ პროექტთან მიმართებაში ინტერპელაციაზე რო იყო აქამდე არსებული პრაქტიკით ახალშენებლობებში 80% ქართულია და 20 არის უცხოურიო და ალბათ ამ შემთხვევაშიც ასე იქნება და ამიტომ ვერ ხედავთ რისკს. კობახიძე რო ვერ ხედავს, კობახიძე მაგის გამო მოუწევს შესაბამის დაწესებულებაში თავის დროზე ჩაჯდომა, მაგრამ ჯერდი 20%-ზე მეტია ეს ციფრი უკვე. და მეორე მთავარი არის ტენდენცია. ეს არის მზარდი. იმიტომ რომ სულ რაღაც 20 წლის წინ ეს იყო 1%-ზე ნაკლები. და სულ რაღაც 20 წელიწადში ეს გახდა 20%-ზე მეტი. ეს არის სწრაფი ტემპით მზარდი და გარდა ამისა თქვენ დაუმატეთ რომ ეს არის 20% არა საქართველოს მოქალაქე. ჩვენ ხო ისედაც გვაქვს პრობლემა. აი ჩვენ სკოლებში ყველაფერში რო ტრიპაჩები რო ვართ და ინგლისური კარგია რა თქმა უნდა და გერმანული სწავლაც კარგია, მაგრამ ყველაფერი რო გააკეთა სახელმწიფომ იმაში რომ ყველაზე მიყრუებულ სკოლაშიც კი ყველაზე მაღალმთიან რეგიონში ინგლისური ისწავლება უმაღლეს დონეზე. ჩვენ ხო ის ვერ მოვახერხეთ რომ აგერ თბილისთან ახლოს რო არის არაქართული სკოლები, ჩვენი მოსახლეობის 20% დღემდე ქართულად ვერ ელაპარაკობს. ისედაც გვაქვს ეს პრობლემა. არაინტეგრირებული ჩვენი უმცირესობების პრობლემა და იმ 20%-ს რომ 70%-ს დაუმატებ 20+30 რამდენი არის გასაგები არის უკვე. ანუ ჩვენ რეალურად გვაქვს საფრთხე იმისი რომ ამ პროექტის განხორციელების შემთხვევაში მივიღოთ ნახევარზე ცოტა ნაკლებია, ნახევარზე უფრო ცოტა მეტი არამკვიდრი მოსახლეობა. და კიდევ ერთხელ ვამბობ რომ პრობლემა ამისი არის სწორედ იმაში რომ რამდენი ბინადრობის მოწყობა გაიცემა საჯარო ინფორმაცია ამიტომ უნდა იყოს და სხვა შორის სერვისების სააგენტო სექტემბერში მიმართეთ ბოლოს შეკითხვით და ეხლაც გვიმალავს ამ ინფორმაციას რამდენი ბინადრობის მოწყობა არის გაცემული მე პირადად რო ვიყო ხელისუფლებაში პრეზიდენტი ან პრემიერ-მინისტრი პირდაპირ პარლამენტს დავამტკიცებინებდი კანონს რომ ყოველწლიურად იუსტიციის სამინისტრომ შეიძლება გასცეს რა პირობებით ერთია მაგრამ ზედა ზღვარი დავუშვათ 500 ბინადრობის მოწყობა შეიძლება ბევრია ვიღაცამ თქვა შეიძლება ნაკლებია მაგრამ დაახლოებით გეცოდინებოდა შენ მე პირადად ვთვლი რომ 500 ინვესტორი თუ ვინც გინდა შემოდის საქართველოში და აქ დასახლდება ეს ქვეყნის დემოგრაფიულ სურათს ვერ შეცვლის მაგრამ როდესაც შემოდის წელიწადში 20000
ეხლა გადაამრავლე. გააჩნია მაგოციათაშიც ეხლა ამ შემთხვევაში ხელისუფლების მხარესაც არის რაციონალური არგუმენტები. ისინი საუბრობენ, რომ მაგალითად ბინადრობის მოწმობები გაიცემა სტუდენტებზეც, რომლებიც აქ შემოდიან, რაც ეს ვადიანია. გამოქვეყნდეს ინფორმაცია ამასო. კი ბატონო, ამასო. ამ შემთხვევაში ალბათ ვადიანი და უადო უნდა განსაზღვროთ. ხოდა სტატუსი რითი შემოდის ადამიანი? აი, რო ვთქვათ, ჩვენ შემთხვევაში დაშვებული არის სწავლის მიზნით საქართველოში შემოსვლა ყოფნა და მე ამის საწინააღმდეგო არაფერი მაქვს, პირიქით, რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი, განსაკუთრებით სამედიცინო კუთხით, აი, აზიური ქვეყნებიდან ინტერესი არსებობს, იმიტომ რომ ჩვენ სამედიცინო უნივერსიტეტს აქვს საერთაშორისო სერტიფიცირების შესაძლებლობა, რის შესაძლებლობაც არ არის მაგალითად ჩვენ რეგიონის სხვა ქვეყნებში და ამიტომ შემოდიან ეს მნიშვნელოვანი სეგმენტია როგორც განათლებისთვის, ისე ეკონომიკისთვის. კიდევ რა არის საფუძველი? აი შრომითი მიგრაცია. შრომითი მიგრაცია საქართველოში არის კანონით დაშვებული, თუ კანონით აკრძალული და თუ არის პრაქტიკა, რომ აი შრომითი კონტრაქტის საფუძველზე შემოდის საქართველოში ადამიანი და ამის საფუძველზე იღებს აკონტრაქტს. პირდაპირ არის კანონში ბინადრობის შესახებ, რომ შრომითი კონტრაქტის საფუძველზე შეიძლება გაიცეს ბინადრობის მოწმობა. პირველ რიგში ვიტყვი შენ სტუდენტები ახსენე და სტუდენტების გარდა როცა ამ თემაზე ვსაუბრობ, ყოველთვის ვსაუბრობ ტურისტების წინააღმდეგიც არა, აი ქსენოფობიას რო კი ბატონო. არანაირი რას ქვია ინდოეთს და არაბეთს და ჩინეთს. თუმცა ეს ახლა იმას ბინადრობის უფლებას არ უკავშირდება. უზარმაზარი კულტურა ხეხა და არანაირი საწინააღმდეგო არა მაქვს პირიქით. და არ ვიზიარებ იმ არგუმენტს, რომ ახლა არაბულ ინვესტიციას იმიტომ უნდა შევეწინააღმდეგოს, რომ მურმანყრუს ნაშიერები არიან. არა, რა თქმა უნდა. მე ყოველ შემთხვევაში ამ არგუმენტს არ ვიზიარებ და ტურისტად მივესალმებით ყველა მათგანს, რატო? იმიტომ რომ ტურისტს აქვს აშკარა პოზიტიური ეფექტი, რომ შემოაგდა ფულს შენს ეკონომიკაში და დემოგრაფიული რისკი არ ახლავს, იმიტომ რომ ტურისტს შეგვიძლია ჩაურტყა ერთვიანი და ორთვიანი, ორკვირიანი ვიზა და ამ ორ კვირის შემდეგ ის დატოვებს საქართველოს ტერიტორიაზე დემოგრაფიულ ბალანსს არცვლებს. განსხვავებით შრომითი მიგრანტისგან, რომელიც აქ რჩება 1-დან 5 წლამდე და შემდგომში უკვე ხდება ხოლმე ვიცით რა ხდება, ან დაქორწინდება ვიღაცაზე, ან რაღაცა სხვა მეთოდით უკვე რეალურად მკვიდრდება აქ რაზეც უნდა დაწესდეს ზედაზღვარი. მე როცა ვამბობ ზედაზღვარს 500 კაცს, რა თქმა უნდა, სწორედ შრომითი მიგრანტებს გულისხმობ, არა სტუდენტებს და არა ტურისტებს. ამიტომაც ეს შრომითი მიგრანტებიც ყველა ქვეყანაში, ქვეყნის ეკონომიკის სპეციფიკიდან გამომდინარე, უნდა მიეცეს რაღაცა გარკვეულ ჯგუფებს. მაგალითად, რაღაცა მაღალ ტექნოლოგიურ სფეროში, ან მაგალითად თუ შემოდის ახლა რომელიღაცა ჩინური კომპანია და იქ გაყავს ცენტრალური ავტომაგისტრალი და ჭირდება რომ თავისი ინჟინერი ჩამოიყვანოს ჩინეთიდან, რა თქმა უნდა ჩამოიყვანოს. ამაში ხელი არ უნდა შეუშალო და არ უნდა დააბრკოლო. მაგრამ შავი მუშა რო ჩამოყავს, რომელიც ურახუნებს ჩაკუჩს ხარაგაულში, რატო? როცა შენი მკვიდრი მოსახლეობა ესპანეთში გარბის და იქ ურახუნებს მუშას. ან ხო ნებისმიერი ქვეყანა ითვალისწინებს კონტრაქტის დადების დროს, რომ პირიქით, ჩემი დაასაქმე ადგილობრივი სამუშაო ძალა დაასაქმე აქ. ხელისუფლების არგუმენტია ამ შემთხვევაში, რომ ესეთი სახის პირობები, რომ ჩვენ დაუწესოთ ინვესტორის, მაშინ აქ ინვესტიცია აღარ შემოვა და რა გავაკეთოთ? ნუ შემოვა, თენგო, ჩვენი ინვესტიცია რატო გვინდა? ინვესტიციის მთავარი ეფექტი ეგ არის, რომ ჩვენ არ გვაქვს შანსი იმისა, რომ ეს გაჩერებული ეკონომიკა ავამუშაოთ და ეკონომიკის ამუშავების გარშე არ შეგვიძლია დავასაქმოთ ჩვენი მოსახლეობა. თუ ეს ეკონომიკა ამუშავდა, სააკაშვილმა რო თქვა, ბურების ჩამოსახლება რო უნდა და კახეთში, ეგენიო ყურძენს უკეთესად მოიყვანონ. შეიძლება ყურძენი უკეთესად კი მოიყვანონ, მაგრამ ბიჭო, ბური თუ ჩამოვიდა, ის თუ დასახლა, იმან თუ მოიყვანა ვაზი და იმან თუ გაყიდა ყურძენი, მე რა ეგრე შეიძლება თეორიულად რო ვთქვა საქართველოს ისე ჰიპოთეტურად რო წარმოვიდგინოთ ეხლა 3 მილიონი გერმანელი რო ჩამოვიდეს და დასახდეს შეიძლება კი იყოს ეს უკეთესად მოწყობილი ზუსტად ჰოლანდიური გერმანული წარმოშობის ხალხი არის ეხლა ეგ რა ივანიშვილისთვის და სააკაშვილისთვის შეიძლება ესე უყურებენ ამ ქვეყანას არა მე მიმაჩნია რომ მე ამ ქვეყნის შვილი ვარ და ჩვენ გვინდა რომ ჩვენ ეს ქართველები ქართველიერი საქართველოს მოქალაქეები რომ ჩვენი ცხოვრება გაუმჯობესდეს თორე ჩვენ თუ გავყიდეს მონებად სადღაც თურქეთში და გერმანიაში და კი ვიცით რომ იქ რეალურად მონებად მუშაობენ ჩვენი თანამემამულეები და აქ ბურები და ინდოელები ჩამოასახლეს ეგ რა ეკონომიკური პროგრესია ამიტომაც ინვესტიცია ჩვენ გვინდა ინვესტიცია აი როცა ვამბობთ რატო გვინდა და მოსახლეობაც ხანდახან ინვესტიცია ტრულად უყურებს იმიტომ გვინდა რომ აი მაგალითად ქუთაისში არის კაზის გაჩერებული ქარხანა ან რუსთავში არის მეტალურგიული ქარხანა რომელიც გადაკეთებული არის რეალურად მეტალურგიული ქარხნის ფუნქცია არ აქვს იმის გამო რომ რატო ჩვენი უახლოესი ისტორიის გამო შევარდნაძემ სააკაშვილმა და ივანიშვილმა გააჩანაგეს ეს ქარხნები და უკვე იქიდან დარჩენილი არის ცარიელი კედლები იმისთვის რომ ეს ქარხნები აამუშავონ და რუსთავის მეტალურგიული ქარხანაში მაგალითად 12000 ადამიანი მუშაობდა საბჭოთა დროს ამას ჭირდება მრავალმილიარდიანი ინვესტიცია მრავალი მილიარდი ქართულ ბიზნესმენს და ვისაც აქ ერთსაკ და იმას ჩადება არ უნდა დანარჩენებს არ აქვს ბიუჯეტსაც ეს ფული არ აქვს ამიტომ იმისთვის რომ რუსთავის მეტალურგიული ქარხანა ისევ ამუშავდეს და ისევ დასაქმდეს 12000 ადამიანი ჭირდება ვიღაცა მდიდარი ილონ მასკი ან ნებისმიერი სხვა გინდა ინდოელი და გინდა არაბი ვინც ამ 3 მილიარდს ჩადებს და ეს არის კარგი იმიტომ რომ რუსთავში დაასაქმეს ვისაც 12000 კაცს მაგრამ
თუ ესე გაკეთდება, რასაც ახლა ივანიშვილი აკეთებს, რომ მოვიდა ის ვიღაცა შეიხი და ჩადოეს 3 მილიარდი და აამუშავა რუსთავის ქარხანა, ოღონდ თქვა, რომ 12000 რუსთაველს კი არ დავა საქმე, აგერ ჩამოვიყვან ამას იქიდან, რა ქვია, იემენიდანო. მაშინ რა ინტერესი გვაქვს ჩვენ? გასაგებია, თუმცა აი ამ შემთხვევაში გება სწორედ აი ეს პრობლემა, რომ განსაკუთრებით ინდუსტრიულ სფეროს თუ შევეხებით, იმ ვინმე რო ჩადოს ფული ინდუსტრიაში, მას ჭირდება იაფი მუშახელი. ქართული მოსახლეობა ისეთი ინვესტორი უნდა მოუძებნოთ და ეგ არის სახელმწიფოს ინტერესი, რომელიც ჩვენ მე ვფიქრობ, რომ ინვესტორთან მართლაც ბევრ დათმობებზე უნდა წავიდეთ, მაგალითად იმ სფეროში, რაც არის, რომ გადასცე ტერიტორია, დაუწესო საგადასახადო შეღავათები, აგერ ახლა ილონ მასკმა გახსნა გიგაფაქტორია რამდენიმე ქვეყანაში ხსნის არჩევს თუ ძალიან რომელი ქვეყანა ჯობია და რომელი ქვეყანაც უფრო შესთავაზებს რაღაცა სახარბელო პირობებს, აი იმ რეგიონის იმ კონკრეტულ ქვეყანაში აკეთებს თავის ამ გიგაფაქტორს. აი მაგალითად საქართველოს რო შეეთავაზებინა, რომ არ მინდა საერთოდ ნუ გადაიხდეთ გადასახადს ნურაფერს, უფასოდ გაძლევს საერთოდ იმას რა ქვია, ერთ რაიონს საერთოდ მოგცემ და ააშენე შენი გიგაფაქტორი, ოღონდ რატო მიდიხარ შენ ამ შეხავაზე? იმიტომ რომ შენ დაასაქმო, შენი დაუშვათ არ ვიცი რაღაცა X რაოდენობა ადამიანის. თუ თვითონ ჩამოიყვანა იმანაც ბურები რა, მაშინ ვერ გავიგე სხვის სიკეთისთვის რაში არის ინვესტიციის მოხიბლება. დაკავშირებით საერთოდ არ არის ჩემი აზრით ეს ყველაფერი ფანტასტიკის სფერო, თუ გავიხსენებთ რომ წლის დასაწყისში იყო ეს ინფორმაცია SpaceX-მა, მისმა კომპანიამ გამოთქვა ინტერესი საქართველოსთან მიმართებაში და აი რაღაც იმ ახალი Wi-Fi-ის ქსელის გაკეთებას რო აპირებს, მან თქვა, რომ ამ ხრივ და მგონი რაღაც კონტრაქტიც არსებობს, რომ საქართველოს მაღალმთიანი რეგიონები იქნება მსოფლიოში პირველი, ყოველ შემთხვევაში მაცურული კონდათ, სადაც სატესტოდ გაუშვებენ და მე ეს ნიუსი რო ნახე, ყველა სოფლები ქონდა დასახელებული, ანუ საკმაოდ სერიოზულად აქვს შესავლელი და ამ ხრივ თანამშრომლობის მაგალითი მით უმეტეს თუ არსებობს. ინვესტიციებისთვის მთავარი შემაკავებელი ფაქტორი არის კორუფცია. ეს არ ეხება მარტო ამ მთავრობას, წინასაც და წინასაც ეხება. ეხლა კი ვხედავთ ნახევარი მთავრობა მე მგონი ზის იმაში რა ქვია ციხეებში. ცნობილი ამბავი არის, ეხლა რეგიონს არ დავასახელებ, ცოცხალია ის კაც, მაგრამ ერთ-ერთ ქალაქში შევარდნაძის დროს ხდებოდა, მაგრამ აბსოლუტურად ეხება დღევანდელ დროსაც ეს ისტორია. ჩაიყვანეს ინვესტორი, ეძებდნენ იქ გაჩერებული კომუნისტების დროიდან გაჩერებული ქარხნისთვის ვიღაც ინვესტორს და მოინახა მოკლედ ეს ინვესტორი და შეთანხმდნენ ყველაფერზე ესე და ბოლოს ეუბნება რომ ახლა ბიზნეს მხარეზე როგორ შევთანხმდეთ და 50-50-ზეო და გარბის ეს ვინც ესწრებოდა ის ყובה გარბის ეს ინვესტორი საერთოდ დააყარა იქ ყავა, ჩაი, არაფერს აღარ სწორდა და გარბის პირდაპირ კაბინეტიდან და ეს გუბერნატორი მისდევს 40-60-ზე, 30-70-ზე. ეს არის თავარი რის გამოც არ შემოდის საქართველოში ნორმალური ინვესტიცია. ისე არჩევს ახლა ილონ მასკის მაგალითით ვთქო რომ ყველა მსხვილი ინვესტორი ესე არჩევს, ხო? იმიტომ რომ დიდი ინვესტორისთვის რა თქმა უნდა საბიუჯეტო გადასახადები და სხვა ასევე ინვესტიციასთან დაკავშირებული დამატებითი ხარჯები მნიშვნელოვანი არის. 10 მილიარდს როდები, იქიდან 3 მილიარდი გექნება ხარჯი თუ 100 მილიონი დიდი სხვაობა არის. და შენ თუ სახელმწიფოებრივად ზრუნავ და იმ 3 მილიარდზე კი არ ფიქრობ, რომელიც ბიუჯეტში უნდა შევიდეს და მათიკაშვილმა რო თქვა სხვა შორის მაგასაც დაუბრუნდეთ, რომელსაც დახარჯავს, ეგ კი არ გაინტერესებს, არამედ ის 10 მილიარდი გაინტერესებს შენ ეკონომიკაში რო ჩადებს და ხელფასებად გადაუხდეს შენ მოსახლეობას, მაშინ შენ ინვესტორთან შეთანხმდები, მაგრამ ჩვენ მთავრობას აინტერესებს აი ეს თვითონ უშუალოდ ის ფული, რასაც ქეშად გადაუხდიან და მაგ ლოგიკით ამ ინვესტიციაში უნდა ყოფილიყო ეს მათიკაშვილის მაგალითი ახლა რადგან მოიტანა არ შემიძლია რომ არ თქვა აი წაცდენა პროიცა აქვს ხო ეს ტერმინი წაცდენა როცა ადამიანი რაღაცა რა ბოლო-ბოლო იტყვის რაღაცას რასაც გულში ფიქრობს ეგო ჩვენი ემიგრანტებიო ხმის უფლება რო ჩამოართვეს ეგენიო რო გვაყვედრიანო კაცო ამ თავის მილიარდებს რო აგზავნიანო საქართველოსიო თავიანთი ოჯახის წევრებს უგზავნიანო ხოლო ჩვენ ხო არ გვიგზავნიან ბიუჯეტში ხო არ შესულა იქ თანხავა აბა ესეთ რამე ეს იყო აი რასაც ქვია კოცის კრედო, აი რასაც ქვია, აი კოცის ფიქრები, ესე იგი პირდაპირ რომ ესე იგი თურმე ემიგრანტებმა, რომლებიც იქ ესპანეთში და საბერძნეთში ვიღაცას კი იცით, რა საქმითაც არიან დაკავებული უმძიმესი შრომით, რაღაცა თვეში 700 ევროს და 800 ევროს იღებენ, საიდანაც 200 ევროს თავისთვის ინახავენ და 200 ევროს ოჯახს უგზავნიან და დაარჩეს კიდე კენკავენ რომ რაღაცა ბინისთვის ფული შეაგროვონ. თურმე ჩემო ძვირფასო ემიგრანტებო იქიდან უნდა გადადოთ კიდე 200-300 ევრო და მათიკაშვილს და ქართულ ოცნებას უნდა გამოუგზავნოთ რომ აი მერე შეიძლება რომ ამ ქვეყანამ დაგაფასოთ. აი ძალიან სამწუხარო რეალობაა და მართლა იყო თვალში მოსახვედრი ეგ განცხადება. დიდი მადლობა კახა გადაცემაში სტუმრობისთვის 1 საათი ამოვწურეთ და ვფიქრობ რომ ძალიან ინფორმაციულად დატვირთული გადაცემა იყო. მით უფრო რომ მართლაც აქტუალურ საკითხებს შევეხეთ და ჩვენი მიზანი იყო ყოველ შემთხვევაში რომ ისეთ ტიპის ინფორმაცია მოგვეწოდებინა მაყურებლისთვის რაც აქტუალურია განსაკუთრებით აი ეს ხებთან დაკავშირებული ეს
თქვენი განცხადებები და თქვენი საუბარი დარწმუნებული ვარ, რომ ბევრს დაინტერესებს. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ვისაც აქვს მსგავსი პრობლემა, თავისუფალი საქართველოს ოფისში ფუნქციონირებს ამგვარი საკონსულტაციო ჯგუფი იურისტების, რომლებიც უსასყიდლოდ მონებრივია უწევენ კონსულტაციას ადამიანებს. დიდი მადლობა დაგემშვიდობებით და იმედი მაქვს კიდევ არაერთხელ გვექნება საინტერესო. დიდი მადლობა თქვენ. მადლობას გადაგიხდით ძვირფასო მაყურებლებო, ხვალამდე დაგემშვიდობებით, ხვალ ანალიტიკაში შევხვდებით მერაბ ჭიქაშვილთან, ცოტნე მარღიასთან და ჩემთან ერთად ერთმანეთს კარგად ვზამდებოდით. გადაცემა დროის სამართალი. დაიწყე აზროვნება დღეს.